BMG დილა მშვიდობის ყველას. მოგესალმებით 12 ივნისია საქართველოში. 8 უკვლია 5 წუთი ჩვენ ვიწყებთ საქმიან დილას. მე გიორგი ისაკაძე ვარ. BMG TV პირველზე წარმოგიდგენ ჩვენ საქმიან გადაცემებს. რთული ღამე გამოდგა 12 ივნისის დედაქალაქში. ისე დაგვებედა ამ ბოლო 3 წლის განმავლობაში რომ შედარებით უხვი ნალექი რომელიც ბავშვობაში გვიხაროდა და წამითაც არ უშვებდა ჩვენი უდარდელი ყოფა დიდი წვიმიდან გამომდინარე შესაძლოდ გამოწვეულ პრობლემებს დღეს განსაკუთრებით 2015 წლის 13 ივნისიდან მოყოლებული თბილისში არ უყვართ დიდი წვიმა. ამას თავისი ბევრი მიზეზი აქვს. აღუპულები დიდი ზარალი გაპარტახებული ქალაქის ცენტრის 3 წლის წინ და თბილისისთვის მომაკვდინებელი წყლის და ტალახის მასა რომელიც 3 წლის წინ შეუჩერებლად დაიძრა ქალაქის ცენტრისკენ ვერეს ხეობიდან. გუშინ ღამითა ზარგვილ ხინდა იდეაში სოციალური ქსელის აქტიურმა მოხმარებელმა დეტალურად აღბეჭდეს თუ რა ხდებოდა დედაქალაქში და მის უბნებში. განსაკუთრებით რთული ვითარება კლდანში შეიქმნა, სადაც ამ სიტყვის პირდაპირ მნიშვნელობით განსაკუთრებული მოცულობის ნალექი დაფიქსირდა, რამაც მეტროსადგურ ახმეტელის შესასვლელი და რამდენიმე სახლის დატბორვას გამოიწვია. ავტომობილების გადაადგილება უფროსწორად გადაცურვა რასაც ახლა კადრში ხედავთ, შეფერხებული იყო მოსული ნალექის და მოვარდნილი წყლის მოცულობის გამო. არ იყო ნაკლებად რთული ვითარება დიდიღუმში და თემქაზე. არ უხინდა ტრადიციულად არც საბურთალოს და ვაჟა-ფშაველას გამზირს მიმდებარე კვარტლებით. თუმცა აი ვაჟა-ფშაველას მიმდებარე კვარტლებთან დაკავშირებით ერთი ვიდეო მაქვს მე თქვენთვის, როცა გაგანია წვიმის დროს ახალგაზრდები მაინც არ იშლიან თავისას და აგრძელებენ თამაშს, ამასაც შემოგთავაზებთ სულ მალე, მოკლედ ჩვენ რაღაცა თელეგრამის განმავლობაში ვკრებდით ერთგვარად ვიდეოებს, რომელიც სოციალურ ქსელში სადღაც 12-ის ნახევრიდან ვრცელდებოდა, 12-ის წუთებიდან პირველი წუთებისთვის უკვე წვიმამ კლება იწყო. მოკლედ ყველას მშვიდობიან დღეს გისურვებ და თუ კი იყო რაიმე პრობლემური ღამე, ამას კიდევ დღის განმავლობაში მოგიყვებით. ჩვენი რეპორტიორი ნინი ლონგურაშვილი ეხა უკვე გასული არის შესაბამისად ჩართვის აპარატურით საიმისოს რომ წრეც დაარტყას თბილისის იმ უბნებს, სადაც გუშინ განსაკუთრებული სირთულეები შეიქმნა. ხო და აი ამ კადრის ქსელის პარალელურად გვიან ღამის გარდა ქალაქის ზოგიერთ ქუჩაზე ავტომანქანის მოძრაობა შეფერხებული ასევე სრულად იყო, ხოლო გმირთა მოედანი თამარაშვილის მიმართულებით, ეგრეთ წოდებული ვერეს ხეობის მიმართულებით მოქმედებდა მოძრაობის დროებითი შეზღუდვის რეჟიმი. მათ შორის ჯამში გუშინ 153-მდე შეტყობინება არის შესული მაშველების ინფორმაციით. საგანგებო სიტუაციათა შტაბი აფიქსირებს, რომ სულ იყო დაახლოებით ამდენი გამოძახება და აბა გამოიცანით მათი ნაწილი ფიქტიური გამოდგა, საკმაოდ დიდი ნაწილი და შესაბამისად არც დასჭიროებია საგანგებო სამსახურების რეაგირება. მოკლედ, როგორც გითხარით, ჩვენი რეპორტიორები ემზადებიან საიმისოთ, რომ დილიდან ჩაგვერთონ და მოგვაწოდონ ინფორმაცია თუ რა ხდებოდა გუშინ ღამით თბილისში და ხომ არ მიაყენა ამან ჩვენს დედაქალაქს რაიმე განსაკუთრებული ზარალი, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ღამის განმავლობაში მუნიციპალური სამსახურები მუშაობდნენ, სხვადასხვა ადგილზე იყვნენ გასული შესაბამისი მუნიციპალური სამსახურები, ხდებოდა სხვადასხვა სახლებიდან ამოტუმვა
დაგროვილი წყლისა და ეხლაც ვინც დილიდან ადრეანად და ზეზეურად ფეხზეა, ასე ვთქვათ, ნახავდა რომ აგრძელებენ ქვაღორღით მიმოფენილი თბილისის ქუჩების გასუფთავება შესაბამისი სამსახურები. ეს არის ვაჟა-ფშაველას ერთ-ერთ კვარტალში გადაღებული ვიდეო, რომელიც ასახავს, რომ წვიმამ არ შეაშინა ახალგაზრდების ერთი ჯგუფი და ისინი ჯიუტად აგრძელებენ და მინდა რომ ესე გააგრძელონ სულ ფეხბურთის თამაშს. სავარაუდოდ რომ დაახლოებით 12-ის ნახევარია, როცა უკვე განსაკუთრებული ნალექი იყო, თუმცა როგორც გითხარით, ამან არ შეუშალა ხელი საიმისოდ, რომ ფეხბურთის თამაში მათ შეეჩერებინათ. ასე რომ გუში ყველაფერი მოხდა, აი ესეთი ვიდეოებიც იმედია არ იყო განსაკუთრებული ზარალი და ამ ზარალთან დაკავშირებით ცხადია თბილისის მერია გვეტყვის დღის განმავლობაში მონაცემებს და რა თქმა უნდა ჩვენც მოგახსენებთ ნანახს და თქვენთვის გადმოცემას. გადავედით ჩვენს სხვა თემებზე. მას არ უყვარს ეთერში გამოჩენა და შეიძლება ითქვას რომ სუპერ იშვიათი შემთხვევების გარდა მე პრინციპში ვერც ვიხსენებ ფაქტს. რომ საქართველოს საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი ტელევიზიით გამოჩენილიყო, თუმცა საქართველოს დიპლომატიური სკოლის გამოჩენილი წარმომადგენელი და როგორც სრულად სამართლიანად მასზე ჩვენი თანაწამყვანი და ყოფილი სახელმწიფო მინისტრი ალექსის პეტრიაშვილი იუწყება, ირაკლი მენაღარიშვილი მართლაც გამოჩენილი საგარეო საქმეთა მინისტრი იყო, საუკეთესო თვისებებით, უნარებით, კომუნიკაბელურობით, სიდინჯით და პრინციპულობით, რომელიც აუცებდა ქართველებს და უცხოელებს ერთად. მოკლედ კიდევ ერთი ინტერვიუ, უბრალოდ კომენტარი იყო, რომელიც ბატონმა ირაკლი მენაღარიშვილმა მის კიდევ ერთ შვილობილ პროექტთან დაკავშირებით აზერბაიჯანულ ტრენდ ასთან ისაუბრა და მის სატელევიზიო ვერსიაზე მინდა გესაუბროთ. ეს პროექტები ყოველთვის იყო და რჩება ჩვენი BMG-ის საქმიანი პროექტების უმთავრესი პრიორიტეტი. ტანაპი არის იმ კორიდორის და იმ პროექტების გაგრძელება, რომელსაც საქართველოს აზერბაიჯანმა და თურქეთმა საფუძველი ჯერ კიდევ 90-იან წლებში ჩაუყარეს. ტანაპი კი თვისებრივად ახალ საფეხურზე ასვლას ნიშნავს და მისი არსებობა არის მნიშვნელოვანი უკლებრივ ყველა მონაწილე ქვეყნისთვის. შესაბამისად, არაფერი გასაკვირი იმაში, რომ ქვეყნის პირველი პირი ესწრება და დაესწრება ამ პროექტების და ამ სხვადასხვა ფაზების ინაუგურაციის ცერემონიალს ცხადია არ არის. თურქეთის პრეზიდენტი რეჯეპ ტაიპ ერდოგანი ტელეფონით ესაუბრა თავის ქართველ კოლეგას გიორგი მარგველაშვილს და პირადად მიიწვია იგი ტანაპის გახსნის ცერემონიალზე 12 ივნის თურქეთის ქალაქ ესკესიჰერში. პროექტის პირველი ფაზის დაწყებით ცერემონია აღინიშნა 29 მაისს ბაქოში. შეგახსენებთ, პირველი ეტაპი სანგაჩალის ტერმინალიდან სამხრეთ კავკასიის მილსადენში გადატვირთვისას უკვე შედგა გაზის სამხრეთი კორიდორის პროექტი, რომელიც 40 მილიარდ დოლარზე მეტი დაждდა და რომელიც ევროკავშირის პროექტების უმთავრეს პრიორიტეტებშია, ითვალისწინებს 10 მილიარდი კუბური მეტრი აზერბაიჯანის ბუნებრივი აირის ტრანსპორტირებას კასპიის რეგიონიდან საქართველოზე და თურქეთზე გავლით ევროპაში. აი ესეთი ამბავია, ძალიან საინტერესო ამბავი გველის 12 ივნის. ვაგრძელებ ერთგვარად თურქული თემითაც, გუშინ დღის 2 საათისთვის გავრცელდა ბევრისთვის სასიხარულო ინფორმაცია, რომ კომპანია Shaya Turkey, რომელიც თურქეთსა და აზერბაიჯანში ყავის ცნობილი ბრენდის Starbucks-ის ოპერატორია, საქართველოში შემოდის. Shaya Turkey ეს არის 2002 წელს დაფუძნებული კომპანია ქუვეითში. დღეისათვის კომპანია არაერთი ცნობილი ბრენდის ოპერატორია თურქეთის მასშტაბით. კომპანია საქართველოში Starbucks-ის ადგილობრივ მენეჯერს ეძებს და ამ მიზნით ვაკანსიასაც აცხადებს. მოკლედ დაესიეთ, ესეც იყო კიდევ ერთი ლაკმუსი და დასტური საიმისოდ, რომ Starbucks-ი ამჯერად ნამდვილად შემოვიდოდა საქართველოში. სხვაჩვერის BMG მისიც გაარკვია სად და როდისთვის იგეგმება Starbucks-ის პირველი ობიექტების გახსნა. ყავახანების ამერიკული ქსელის ერთი ობიექტი, ანუ Starbucks-ის ერთი ობიექტი, აგერ ჩემო ბატონო, სავაჭრო ცენტრი თბილისში მოლში იქნება, თუმცა ის ერთ-ერთი და ერთადერთი არ იქნება ნამდვილად, ერთ-ერთი იქნება და სავაჭრო ცენტრში გვითხრეს, რომ Starbucks-ის ყავახანის გახსნაზე ისინი მოლაპარაკებების დასკვნით ეტაპზე არიან და სავარაუდოდ შემოდგომისთვის გაიხსნება.
თბილისი მოლისგან განსხვავებით Starbucks-ის ფრანჩაიზერთან მოლაპარაკებებს არ აწარმოებს თბილისის კიდევ ერთი სავაჭრო ცენტრი გალერეა თბილისში განუცხადეს BMG-ს რომ საქართველოს თანაინვესტირების ფონდის საკუთრებაში მყოფი სავაჭრო ცენტრის მენეჯმენტი Starbucks-ის ყავახანის ან თუ გნებავთ კაფის გახსნაზე მოლაპარაკებებს არ აწარმოებს. ბათუმში კი ერას მოედანზე McDonald's-ის ახალი რესტორანი გაიხსნა, რომელიც ამ ქალაქში McDonald's-ის რიგით მეორე რესტორანია, როგორც ბიზნესმენმა თემურ ჭყონიამ BMG-სთან საუბარში განაცხადა, ახალი ობიექტის გახსნა ბათუმში გაზრდილმა მოთხოვნამ გადააწყვეტინა და მასში 3,5 მილიონი ევროს ინვესტიციაც ჩადო. პირველი რესტორანი ბათუმში ჯერ კიდევ 1995 წელს გაიხსნა, ახალი რესტორანი კი საღამოს სატესტო რეჟიმში ავამუშავეთ და 4 საათში 1000 ადამიანი ესტუმრა. ამბობს თემურ ჭყონია. ძალიან რთული ტექნოლოგიური დანადგარებია დამონტაჟებული და ამიტომაც ამჟამად მისი ტესტირება მიმდინარეობს, რათა რეალური წარმადობის რეჟიმში ჩავაყენოთ. მოთხოვნა ბათუმში ძალიან გაიზარდა, ტურისტების რაოდენობამ იმატა, ქალაქიც გაიზარდა, ამიტომ გადავწყვიტეთ ახალი რესტორანი გაგვეხსნა. ეს არის ჩვენი რიგით მე-14 რესტორანი საქართველოში. კარგი გამორჩეული დიზაინით, რომელიც სოციალიზმის ავსტრიულმა კომპანიამ გაგვიკეთა. ამასაც ციტირებ თემურ ჭყონიას. ჩვენს რესტორნებში წელიწადში 700,000 ადამიანი შედის და წინასწარი გათვლებით 2018 წელს McDonald's-ის ქსელის ბრუნვა 90 მილიონ ლარს მიაღწევს. აცხადებს თემურ ჭყონია და იქვე დასძენს, რომ კერძოდ ვაკეში McDonald's-ის კიდევ ერთი ახალი რესტორანი გაიხსნება, რომელიც უკვე მე-15 ობიექტი იქნება, ვაკელებო გაემზადეთ. ადგილის გამოყოფასთან დაკავშირებით თბილისის მერიასთან მოლაპარაკებები აქტიურ და დასკვნით ფაზაშია გადასული. შემდეგი ლოკაცია კი აეროპორტის გზა იქნება, სადაც ასევე რესტორნის განთავსებაა დაგეგმილი. სხვათა შორის Coca-Cola-ს ახალი ქარხნის ამოქმედების შემდეგ პროდუქციის წარმოება 40%-ით გაიზრდება. ამასაც თემურ ჭყონია ანონსებს და მისი თქმით მუხრანის ველზე Coca-Cola-ს ახალი ქარხნის მშენებლობა უკვე დაიწყო და ის მომავალი წლის გაზაფხულზე გაიხსნება. საწარმო 18,000 კვადრატმეტრზე იქნება განთავსებული. და მის მშენებლობაში სავარაუდოდ 22 მილიონი ევროს ინვესტიცია ჩაიდება. ეს იქნება კავკასიაში ერთ-ერთი უდიდესი მასშტაბის ქარხანა, რომელიც თანამედროვე ტექნოლოგიებით აღიჭურება და მის დიზაინს კი ფრანგული კომპანია ჟებო აკეთებს. ამ ქარხანაში 40%-ით მეტი პროდუქციის დამზადების შესაძლებლობა გვექნება. წელიწადში 250 მილიონ ბოთლსასმელს ვაწარმოებთ და წარმოებისთვის ადგილობრივ წყალს გამოვიყენებთ, რომელიც უმაღლესი ხარისხვისაა. ამისთვის რამდენიმე ჭაბურღილიც არის უკვე მოწყობილი, აცხადებს თემურ ჭყონია. რაც შეეხება თბილისში არსებული ქარხნის ტერიტორიას, რომელიც დიდუბეში 3 ჰექტარ მიწის ნაკვეთს მოიცავს, ამაზე ბიზნესმენი აცხადებს, რომ ჯერჯერობით არ გადაუწყვეტია თუ რას გააკეთებს იქ. ხო და ვიდრე Starbucks-ი შემოსულა, Coca-Cola შევბეროთ ბრაზილიური გემოთი. და იმედია კარგათაც გამოგვივა. კარგი. არა გვაქვს საშური მონაცემები ეკონომიკასთან დაკავშირებით, მიმდინარე თვეში შედარებით მძიმე ციფრები ამოვიდა. სტატისტიკის სამსახურის წინასწარი მონაცემებით საქართველოში განხორციელებული პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოცულობამ 2018 წლის პირველ კვარტალში 279 მილიონ 300,000 დოლარი შეადგინა, რაც 2017 წლის ანალოგიურ მონაცემებზე 32.9%-ით მცირეა და ნაკლები. შემცირების გამომწვევ მიზეზებს შორის აღსანიშნავია რამდენიმე საწარმოს გადასვლა საქართველოს რეზიდენტების საკუთრებაში, ასევე არარეზიდენტი პირდაპირ ინვესტორების მიმართ ვალდებულებების შემცირება. ანუ საუბარია სასესხო დავალიანების დაფარვაზე, ამას განმარტავენ საქსტატში. იგივე საქსტატის მონაცემებით ყველაზე მეტი უცხოური ინვესტიცია საფინანსო სექტორში განხორციელდა. თუმცა მაინც უნდა გააგრძელოთ ბანკების გინება, მე მგონი, რა რომ ყველაზე მეტი ფული მათ შემოაქვთ. 110 მილიონ 600,000 გააგრძელეთ ბანკების გინება. მთლიანი უცხოური ინვესტიციების ეს სხვათა შორის 40%-ია.
მეორე ადგილზე მშენებლობის სექტორია 70 მილიონი დოლარით, ხოლო მესამეზე დამამუშავებელი მრეწველობის სექტორი 40.200.000 დოლარით, სამთო მრეწველობაში 22 მილიონი ინვესტიცია ჩაიდო, სასტუმროებსა და რესტორნებში 22 მილიონი ასევე, ხოლო ენერგეტიკაში 8.700.000. აი რაც შეეხება სხვა სექტორებს, ჯანდაცვა, სოციალური დახმარება, აქ არის საუბარი ამ ორ სექტორზე 8.400.000, აი სოფლის მეურნეობაში კი არც მეტი არც ნაკლები ინვესტიციების გადინება დაფიქსირდა 700.000 დოლარით, ტრანსპორტი და კავშირგამულობიდან 16 მილიონი, უძრავი ქონებიდან 18 მილიონი და ამასთან პირველ კვარტალში უმსხვილესი პირდაპირ ინვესტორი ქვეყნების მიხედვით პირველ ადგილზე კვლავ გაერთიანებული სამეფოა, ნუ ეს გასაგებიც არის. ჩვენი კომერციული ბანკების და სხვა საფინანსო ინსტიტუტების აქტიურობიდან გამომდინარე, ასევე რამდენიმე საწარმო იქ გახლავთ რეგისტრირებული. მეორე ადგილზე აზერბაიჯანია 18.2%-ით, ხოლო მესამეზე ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა. აი რაც შეეხება ინვესტორების ტოპოცეულს, ამაზე უკვე დროა ანა ლაპიაშვილის შემომიერთდეს, რომელსაც მივესალმები. ანა, დილა მშვიდობის. მშვიდობის, გიორგი, ამ ტენდენციებს აუცილებლად განვიხილავთ მოგვიანებით საქმიანი დილის მაყურებლისათვის თავად საქსადის ხელმძღვანელთან ერთად. თუმცა, აი რაც შეეხება ოცეულს, თავში უნდა აღვნიშნო, რომ ეს ოცეული არ არის ჩამონათვალი აკეთებული კონკრეტული რეიტინგის მიხედვით, გარკვეული თქვათ დღის წესრიგით ან რაღაცა თანმიმდევრობით იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად მეტი არის მათ მიერ გაკეთებული ინვესტიციები, ეს არის მხოლოდ ოცეული. შეპესე მტკვარი ენერჯი შედის ამ ოცეულში, მას ჰაიდელბერგ ცემენტ კავკასუსი აფიქსირებს მასთან ერთად პოზიციას, IDS ბორჯომი საქართველოს, შეპესე IDS ბორჯომი ბევერიჯის კომპანიის საქართველოს ფილიალი, მაგთიკომი ყანსტრაზგაზ თბილისი, ჰოლდინგი საქართველოს ინდუსტრიული ჯგუფი, კორპორაცია ფოთის საზღვაო ნავსადგური, RMG კუპერი, RMG გოლდი, BP ჯგუფი, ასევე შეპესე ჯორჯიერ მანგანესი, ტოიოტა კავკასია, შეპესე ჩინეთის რკინიგზა, 23 ბიუროს ჯგუფის მოქმედი ფილიალი, შეპესე აჭარის წყალი ჯორჯია, ენკა ინშაათ ვე სანაი ანონიმ შირექის ფილიალი საქართველოში, ასევე ერთობლივი საწარმო ასფენის საქართველოს ფილიალი, Hualing International Special Economic Zone, ასევე საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი, საქართველოს ჯანდაცვის ჯგუფი და ალიუდ იუნიტას ჯორჯია. ასეთი არის ოცეული და როგორც აღნიშნე, ეს არ არის რაღაცა ზრდის მიხედვით დაალაგებული თანმიმდევრობა, ეს არის ჯამში მხოლოდ ის კომპანიები, რომლებიც ყველაზე მეტ კონტრიბუციას აკეთებენ. ხო, ტურიზმიდან შემოსავლები მაისში კი 20%-ით გაიზარდა, ეროვნული ბანკის ანალიტიკური ანგარიშების მიხედვით მაისში ტურიზმიდან 256 მილიონი დოლარი იქნა გენერირებული, 5 თვის განმავლობაში კი ამ სექტორიდან მილიარდ 36 მილიონი არ გამოდის, ჩემო ბატონო, მილიარდ 360.000 დოლარის შემოსავალი ფიქსირდება. აღსანიშნავია, რომ ტურიზმის ზრდის კარგ ტრენდს ინარჩუნებს, ეს ფაქტია და იანვარ-მაისის თვის მონაცემებით საქართველოში 2 მილიარდ 834.000-ზე მეტი საერთაშორისო მოგზაურების ვიზიტი განხორციელდა. ზრდა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 13.6%-ია, ტურისტული ვიზიტების რაოდენობა 1.5 მილიონს გადააჭარბა, რაც 291.000-ით მეტია 2017 წლის ანალოგიურ მაჩვენებელზე. აქ სტატისტიკის სამსახური კიდევ ერთ მონაცემს აქვეყნებს 2017 წლის საუბარია განთავსების საშუალებებით, უზრუნველყოფისა და საკვების მიწოდების საქმიანობით დაკავებული საწარმოების ბრუნვის მოცულობამ ჯამში 1.5 მილიარდს გადააჭარბა, მათ შორის სასტუმროებისა და სხვა მოკლევადიანი საცხოვრებელი ადგილების ბრუნვამ 712.100.000 ლარი შეადგინა, ხოლო საკვებით, სასმელით და მომსახურების კომპანიებისამ კი 857 მილიონი ლარი. და ეხლა კიდევ ერთი თემა არის, რომელზეც მინდა რომ გითხრათ, ეს არის საუბარი საქსტატის მიერ მიწოდებულ კიდევ ინფორმაციაზე, რომელიც მან Forbes წარუდგინა. სასტუმროებისა და რესტორნების სექტორის ყველაზე მსხვილი კომპანიები ბრუნვის მიხედვით შემდეგია, ანუ აქ არის საუბარი უკვე ბრუნვის მიხედვით დაალაგებულ კომპანიებზე, ეს არის კომპანია GMT სასტუმროები, შეპოს Dabi Group Georgia, კომპანია T&K რესტორნები, მობილური მომსახურების M Group-ი, უკაცრავად M Group-ი, ასევე არის საუბარი აჭარა პლუსზე, კომპანია Elfi, Tur Investi,
კომპანია Georgian Hotel Management-ი სახელმწიფო კვებითი უზრუნველყოფა და ათეულს კრავს კომპანია მაჭახელა 3 კიტნო. აღნიშნული კომპანიები, როგორც გითხარით, არ არის დალაგებული რეიტინგის მიხედვით, აქ ბრუნვაზე არის საუბარი და სასტუმროებისა და რესტორნების სექტორში წინასწარი მონაცემებით გასულ წელს $90 მილიონ პირდაპირ უსხოური ინვესტიცია განხორციელდა. ყველაზე მეტი FDI კი შემდეგ კომპანიებში განხორციელდა. როგორც გითხარით, ეს არის GMT, Georgian Hotel Management-ი და სხვები, რომელსაც თქვენ ახლა ხედავთ უკვე თქვენს გრაფიკაზე. კიდევ ერთი რეიტინგი გიორგი, რომელიც მინდა რომ საქმიანობის მაყურებელს დღეს დილიდან მივაწოდოთ, ისიც არ არის დალაგებული კონკრეტული თანმიმდევრობით. ამ შემთხვევაში 2017 წლის სახელმწიფო შესყიდვებისას ყველაზე მეტი დანაზოგის გაკეთებას უკავშირდება. გზების დეპარტამენტს ჰქონდა ყველაზე მეტად დაზოგილი თანხები, როგორც აღმოჩნდა გასული წლის განმავლობაში. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტომ ის 10 საბიუჯეტო ორგანიზაცია დაასახელა გუშინ, რომლებმაც გასულ წელს ყველაზე მეტი თანხის დაზოგვა მოახერხეს და ასე გამოიყურება ეს მოცულობა, მათ შორის დაზოგელი თანხებიანად. გზების დეპარტამენტმა შეძლო და 40 მილიონზე მეტი თანხა დაზოგა. თბილისის მერიამ 22.756.000, დევნილთა სამინისტრომ თითქმის 10 მილიონი, შინაგან საქმეთა სამინისტრომ 9 მილიონამდე ლარი დაახლოებით, ხოლო გაზის კომპანიამ 7.782.000 ლარი. სამეცნიერო ინფრასტრუქტურის განვითარების სააგენტოს მხრიდან დაზოგილი არის დაახლოებით 5.255.000 ლარი. ქობულეთის მუნიციპალიტეტის შემთხვევაში თითქმის 5 მილიონს აღწევს დანაზოგი, ბათუმის მერიას შემთხვევაში 4 მილიონს ოდნავ აჭარბებს, სოციალური მომსახურების სააგენტოს შემთხვევაში თითქმის 4 მილიონი იზოგება, თბილსერვის ჯგუფში კი 3.613.000 ლარი არის 2017 წლის განმავლობაში დაზოგილი. ეს Forbes-ისთვის მიწოდებული ინფორმაციებთაგან ერთ-ერთი იყო. ამასობაში კი ცვლილებები არის Forbes-ის რუსეთის გამოცემაში, რუსულ Forbes-ში, ნიკოლაი უსკოვი, Forbes რუსეთის მთავარი რედაქტორის პოსტს ტოვებს, გადაწყვეტილება უსკოვის Forbes რაშადან წასვლაზე კომპანია ACMG-ს მეპატრონემ ალექსანდრე ფედოტოვმა მიიღო, რომელიც Forbes-ის მფლობელია რუსეთში, სხვა საგამომცემლო ბრენდებთან ერთად. ACMG ოფიციალურ განმარტებაში ნათქვამია, რომ საგამომცემლო საქმე თურმე უკმაყოფილოა სარედაქციო მუშაობის ხარისხით, თავის მხრივ ვალში არც უსკოვი დარჩა, რომელმაც თავის Facebook-ზე გამოაქვეყნა პოსტი დასტურით, რომ ტოვებს Forbes და ამის მიზეზი არის მისი მონაწილეობა რადიოსადგურ ეხო მოსკვის გადაცემაში განსაკუთრებული აზრი. ნიკოლაი უსკოვი ასევე აღნიშნავს, რომ გამოცემელს ჰქონდა მცდელობაც და შეთავაზებაც ემსჯელად კომპენსაციაზე, რომელიც უსკოვისთვის დაახლოებით $100,000 შეადგენდა, თუმცა Forbes-ის ყოფილმა მთავარმა რედაქტორმა უარი თქვა აღნიშნულ თანხაზე, რათა როგორც თავად წერს, დაიცვას გამოცემის რეპუტაცია და ღირსება. ნიკოლაი უსკოვი კომპანია ACMG-ს მეპატრონეს და Forbes-ის მთავარ აქციონერს მოიხსენიებს, როგორც თავის სფეროში დილეტანტს, რომელიც ცდილობდა Forbes-ის გამოცემის საკუთარი ფანტაზიების და სურვილების ასპარეზად აქცეულიყო. შეგახსენებთ, უსკოვი რუსულ Forbes ხელმძღვანელობს 2016 წლიდან Forbes-ში მოსვლამდე იგი ერთ-ერთ ცნობილ პროექტს სნობს ხელმძღვანელობდა და სხვათა შორის JQ-ს მთავარი რედაქტორი იყო. უსკოვის წასვლის შემდეგ Forbes Russia-ს მთავარ რედაქტორის მოვალეობას ნიკოლაი მაზურინი შეასრულებს, რომელიც აქამდე Forbes-ის ერთ-ერთი შეფ-რედაქტორი იყო. ეს არ არის ერთადერთი მთავარი ამბავი, რომელსაც დღეს თქვენთვის ვამზადებთ. წინ საკმაოდ საინტერესო საქმიანი დილაგელით ვნახოთ ანონსი. 12 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ დიმიტრი აბულაძე, გოგა მელიქიძე, გოგიტა თოდრაძე, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი ეკატერინე თორდია, მაია სიდამონიძე მასპინძლობს საბა კიკნაძეს. დილა საქმიანია TV პირველზე. ახალციხის გზის სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო რამდენიმე მესაკუთრეს უძრავ ქონებას ჩამოართმევენ. კომპანია ტიფლის ტექსტილი ოფიციალურად გაიხსნა და მის გახსნას მთავრობის წარმომადგენლებით დაესწრნენ. ბათუმში კი საფეხბურთო სტადიონს, რომელსაც კომპანია ანაგი აშენებს, კვლავაც სამშენებლო სამუშაოების ზედამხედველობის გარეშე მიმდინარეობს.
ანა, იმედია სადავარ საიმისოთ, რომ ბიზნესზე და ეკონომიკაზე უკვე კონდეს შესაბამისი ამბები და კოლაჟი, ასე რომ წარმატებულ ეთერს ვისურვებ. და სულ რამდენიმე წამში ვართ პირდაპირ ეთერში, იმისათვის რომ ძალიან საინტერესო მიმოხილვა გავაცნოთ საქმიანი დილის მაყურებლებს. პოლიციის 150 ავტომობილს სავარაუდოდ იბერია ავტოცენტრი მიაწვდის. კომპანიამ შემწყიდველს ავტომანქანებში 8.400.000 ლარის შესთავაზა, იგივე ფასი, რაც ტენდერის საწყისი ღირებულება იყო, რაც იმაზე მიანიშნებს, რომ ტენდერში მას კონკურენტი არ ჰყავს. ამჟამად ტენდერი პროცედურის მიხედვით შეფასების ეტაპზეა. შემწყიდველი თეთრი ფერის 2018 წელს გამოშვებულ ავტომანქანებს ითხოვდა მექანიკური გადაცემათა კოლოფით და 100 კილომეტრზე არაუმეტეს 6.5 ლიტრი წვით. იბერია ავტოცენტრი 100%-იანი წილით ეკუთვნის იბერია ბიზნეს ჯგუფს. ახალციხე-ნინოწმინდის გზის რეაბილიტაციას კი კომპანია საქმილ-სადენმშენი მოახდენს. კომპანიამ საავტომობილო გზების დეპარტამენტს სამუშაოს შესრულებაში 13.800.000 ლარი შესთავაზა 1.800.000-ით ნაკლები ტენდერის თავდაპირველ ღირებულებაზე. სარეაბილიტაციო გზა საერთაშორისო მნიშვნელობის არის, რომელიც სომხეთის სახელმწიფო საზღვრამდე მიდის. სულ პროექტის ფარგლებში 15 კილომეტრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციაა დაგეგმილი. კომპანია 2010 წელს წყალტუბოშია რეგისტრირებული. ბათუმი ახალციხის გზის სარეაბილიტაციო სამუშაოების გამო რამდენიმე მესაკუთრეს უძრავ ქონებას ჩამოართმევენ. ეკონომიკის მინისტრის ბრძანებით ექსპროპრიაციას სოფელი დეკანაშვილში მდებარე მერაბ აბულაძის 214 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და უძრავი ქონება, ასევე ხულოს რაიონში მამულაშვილის ქუჩაზე მდებარე მიწის ნაკვეთი 257 კვადრატული მეტრის ფართი და უძრავი ქონება, ასევე 272 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთზე განლაგებული სოფელ განახლებაში მდებარე შუთა თავართგილაძის 309 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და მასზე განლაგებული უძრავი ქონება დაექვემდებარება. მინისტრის ბრძანებაში ასევე აღნიშნულია, რომ ამ პირებთან ქონების გამოსყიდვაზე შეთანხმება ვერ შედგა, რის გამოც გზის რეაბილიტაციის სამუშაოები ფერხდება. სწრაფმავალი სამგზავრო ხომალდი კომეტა სოჭი ბათუმ შორის რეის 12 ივნისიდან განაახლებს. ამის შესახებ ექსპრეს ბათუმის მენეჯერმა ტასთან განაცხადა. საზაფხულო საზღვაო მიმოსვლის ფარგლებში სოჭიდან რეისები ყოველ სამშაბათს ბათუმიდან კი ორშაბათობით შესრულდება. დავით კიკნაველიძე ამბობს, რომ ქალაქებს შორის მანძილის დაფარვას კარგ ამინდში 5-6 საათი სჭირდება. მოთხოვნის არსებობის შემთხვევაში კი შესაძლებელია რეისების რაოდენობა გაიზარდოს. ხომალდს ერთ გზაზე 114 მგზავრის გადაყვანა შეუძლია. შეპესა ტიფლის ტექსტილი ოფიციალურად გაიხსნა. ტიფლის ტექსტილს საწარმოს ასაშენებლად თბილისში 9492 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი და შენობა ნაგებობა გადაეცა. აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით კომპანიამ საწარმო თანამედროვე ხარისხის მანქანა დანადგარებით აღჭურვა და ამ პროგრამის ფარგლებში თითქმის 190.000 ლარის თანადაფინანსება მომხდა სახელმწიფოს მხრიდან. ოზურგეთში სოფელ დვაბზუში ჩაის გადამამუშავებელი ახალი საწარმო ამოქმედა. საწარმოში ჯამურად 428,520 ამერიკული დოლარი ინვესტიცია განხორციელდა, საიდანაც 171,408 დოლარი გრანტია, ხოლო 150,000 დოლარი შეღავათიანი აგროკრედიტი. კომპანია წელიწადში 15 ტონას სხვადასხვა დასახელების ჩაის აწარმოებს, რისთვისაც მხოლოდ ადგილობრივ ნედლეულს იყენებს.
ბათუმის საფეხბურთო სტადიონი, რომელსაც კომპანია ანაგიაშენებს, კვლავ სამშენებლო სამუშაოების ზედამხედველობის გარეშე მიმდინარეობს. სტადიონის მიერ ამ მომსახურების შესაძლებლად ჯერ კიდევ 4 თვის წინ გამოცხადებულ ტენდერში გამარჯვებული კვლავაც არ არის გამოვლენილი. საუკეთესო ფასი 2.8 ლარი ამ დროისათვის კომპანია Colliers International Georgia's აქვს შეთავაზებული შემსყიდველისათვის, თუმცა ტენდერი თითქმის 2 თვეა შერჩევა შეფასების ეტაპზეა. Colliers-ი ჯერ გამარჯვებულად არ დასახელებულა, მოგვიანებით კი 3 კომპანიის ადმინისტრაციული საჩიურის საფუძველზე სატენდერო კომისიამ საკუთარი გადაწყვეტილება გააუქმა. აღსანიშნავია, რომ მანამდე ამავე კომპანიამ 3 კომპანიას შესაბამისად მიღებულ ტენდერში საჩივარზე უარი უთხრა, მოტივად კი დასახელდა ის, რომ არც ერთ მათგანს ტენდერში მონაწილეობა საერთოდ არ მიუღიათ და შესაბამისად არც ერთის კანონიერი ინტერესი არ იყო დარღვეული. შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკმა იშბანკ საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებისათვის საკრედიტო ხაზი გამოუყო. 7 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის ზესხით ბანკმა უნდა გააფართოოს მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსება საქართველოში. შავი ზღვის ვაჭრობის და განვითარების ბანკის გრძელვადიანი დაფინანსება იშბანკ საქართველოს ხელს შეუწყობს დააკმაყოფილოს კლიენტების საჭიროებები და გააფართოოს მისი საკრედიტო პორტფელი საქართველოს რეგიონებში მცირე და საშუალო ბიზნესის სექტორის დაკრედიტების გზით. იშბანკ საქართველოს გენერალურმა დირექტორმა თქვა, რომ საკრედიტო რესურსი ხელს იმ სექტორს შეუწყობს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება უმნიშვნელოვანესია შავი ზღვის რეგიონში, მათ შორის საქართველოში სამუშაო ადგილების შექმნის და ეკონომიკური განვითარებისათვის აღნიშნავს შავი ზღვის ვაჭრობის და განვითარების ბანკის პრეზიდენტი. 15 ივნისიდან კი ავიაკომპანია UVT Aero პერმი ბათუმის მიმართულებით პირდაპირ ავიარეისებს იწყებს. რეისები ყოველ სამშაბათს და პარასკევს შესრულდება. გაწერილი განრიგის მიხედვით კომპანია ამ მარშრუტზე ოპერირებას 21 სექტემბრამდე გეგმავს. პერმი ბათუმს შორის მგზავრობის დრო 3 საათი და 20 წუთია. როგორც დაგბერდით, ახლა გვექნება თბილისის ქუჩებიდან ჩართვა იმასთან დაკავშირებით, რომ გადავამოწმოთ რა ხდებოდა გუშინდელი უხვი ნალექის შემდეგ დედაქალაქის ქუჩებში არის თუ არა შეფერხება ან რაიმე პრობლემა გადაადგილებისას. ნინი ლონგურაშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობის ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელსაც. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ახმეტელის მეტროს შესასვლელთან, სადაც სიმშვიდე არის გუშინდელი საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის მთელი ღამის მუშაობის შედეგად. აქ ტერიტორია არის აბსოლუტურად მშრალი. ჩვენ ახლა შეგვიძლია ერთ-ერთი მოვაჭრე ჩავწეროთ, გამოვითხოვოთ მისგან კომენტარი, რომელიც მთელი ღამის განმავლობაში აქ იმყოფებოდა და ვერ მოახერხა წვიმის გამო წასვლა სახლში. დილა მშვიდობისა, ქალბატონო, პირდაპირ ეთერში ხართ, რო გითხრათ გუშინ რა ხდებოდა აქ, როგორც იცი, მთელი აქ გაატარეთ წვიმის გამო ვერ მიდიოდ. 12 საათი რაღაცა წუთები რო წევედით აქ, მანამდე იგიც წვიმაში წევედით სა. რო არაფერი მშრალი არ მიყოლია აქ. აბა არ გადაიღო და ბავშვი მაგთა შვილი მთელი იმას ხარ დავაყენებდი აქანედე. როგორი სიტუაცია იყო, ქალბატონო, რამხელა წყალი იყო? იყო დიდი წყალი იყო თეთ. ასე რომ ბავშვმა ზღვაში ხარ მივდივარ მებია. პატარა. მარტო თქვენ იყავით თუ ყველა მოვაჭრე იყო ვინც აქ? არა, ყველა წევიდა და დავჩით ჩვენ. მერი წევიყვანე მაღანიესები და სათხან გადახურულში მყავდა და დავგარიბე და წევედი აგერ ცხოვრობა მიკრორაიონში. შორი არა ტრანსპორტი და რამე არ მიდოდა. მადლობა. ჩვენ ცოტა ხნის წინ ასევე მეტროს თანამშრომლებს ვკითხეთ თუ რა სიტუაცია იყო, მათ გითხრეს რომ წყალს არ შეუღწევია მეტროს შიგნით და იყო მხოლოდ გარე ტერიტორიაზე დატბორილი. ასევე მაყურებელს ვეტყვი რომ ახმეტელის მიმდებარე ტერიტორიაც მშრალია და აღდგენილი არის ტრანსპორტით გადაადგილება. iPhone-ის ამინდის პროგნოზს თუ დაუჯერებთ, დღეს მთელი დღის განმავლობაში წვიმა არის კიდევ თბილისში მოსალოდნელი და დაახლოებით 5 წუთია რაც წვიმა დაიწყო და ნელ-ნელა კიდევ უფრო ძლიერდება. მადლობა ნინი ლონგურაშვილს ჩართვისთვის და მოწოდებული ინფორმაციისთვის. იმედი ვიქონიოთ, რომ მე განსაკუთრებული ნალექი აღარ იქნება და წვიმას გადავიტანთ არაუშავს, მალე დათბება და მოვა ზაფხულიც. ამინდის პროგნოზზე უფრო დეტალურად და დაწვრილებით სულ რამდენიმე წუთში ვისაუბრებ, თუმცა იქამდე სავალუტო მიმოხილვის დროა.
2.54 უკაცრავად 2 ლარი და 54 თეთრი ლარი დოლარის წყვილი ამ წუთისთვის გუშინ გამყარდა ასევე ევრო 2 ლარი და 88 თეთრია თითქმის ერთთეთრიანი გამყარება არის ლარის ევროსთან მიმართებაში გაუფასურდა თურქული ლირა 54 თეთრად შეიძენთ ოფიციალური გასვლითი კურსის მიხედვით ფუნტ სტერლინგის ფასი 3 ლარი და 26 თეთრია საქსტატმა ასევე გამოაქვეყნა 2018 წლის პირველ კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით მთავრობის წმინდა დავალიანების მაჩვენებლები, რომელიც გაზრდილი არის 192 მილიონი ლარით და ჯამში 858 მილიონ ლარს შეადგენს. 3 მილიარდი ლარით არის გაზრდილი დანარჩენი ეკონომიკის დავალიანებაც, კერძოდ თუკი გასული წლის პირველ კვარტალში ეკონომიკის დავალიანება 19 მილიარდ 252 მილიონი იყო, 2018 წლის ანალოგიურ პერიოდში ეს თანხა 22 მილიარდ 332 მილიონამდე გაიზარდა. მთლიანობაში შიდა კრედიტების მოცულობა 23 მილიარდ 191 მილიონი შეადგინა, რაც გასულ წელთან შედარებით 3 მილიარდ 283 მილიონი ლარით მეტია, აქედან 10 მილიონ 400.000 ლარი გაცემული სესხებია, 11 მილიონ 430 მილიონი კი უცხოურ ვალუტაში გაცემული. მოდი მიმდინარე კურსზე ინფორმაციის შემდეგ გადავხედოთ, როგორ დაკორექტირდა ლარის კურსი 2018 წლის პირველი კვარტლის ბოლოს, წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით იგი ფაქტია, რომ გამყარებულია. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ინფორმაციით, გასულ წელს 1 დოლარი 2.54 ღირდა, წელს კურსი იყო ჩამოსული 2.51-მდე, ეხლა 2.54-ია კვლავ, რაც შეეხება ევროს, ლარის კურსი ევროსთან შედარებით გასულ წელთან გაუფასურებულია 2.62 ლარის ნაცვლად, წელს პირველ კვარტალში ევრო 2.97 ღირს. კარგი, გავიდეთ ამინდის პროგნოზზე, მით უმეტეს მნიშვნელოვანია და ყველა საინტერესო ეს ამბავი და დავალოდოთ ანას და გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. არაფრის უნდა შეგეშინდეთ განსაკუთრებით წვიმის, მით უმეტეს რომ არც ისე უხმნალი ქიანობა გველდება. გარემოს ეროვნული სააგენტო კი დეტალური ინფორმაციის მოწოდებისას გვატყობინებს, რომ ამინდი კვლავ ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება ამოსაოდნელი. დასავლეთ საქართველოს მთიან რაიონებში ზოგან და აღმოსავლეთ საქართველოს უმეტეს რაიონში კი ხანმოკლე წვიმა იქნება ელჭექით. აღმოსავლეთ საქართველოს ზოგიერთ რაიონში შესაძლებელია იყოს ძლიერი წვიმა და სეტყვაც. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში იქნება მაგალითად უნალიქო ამინდი და 29 გრადუსი, ბათუმში 27 გრადუს მიაღწევს ტემპერატურა და უნალიქოთ ჩაევრის დღე, ისევე როგორც ქობულეთში და ფოთში 30 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ქუთაისში 29 გრადუსი იქნება, ზუგდიდში მაქსიმალური ტემპერატურა 28 გრადუსი დაფიქსირდება, ოზურგეთში 30, ონში დღის განმავლობაში 28 გრადუსი ელოდებიან, თუმცა ხანმოკლე წვიმას ელჭექის ფონზე. იწვიმებს გორშიც და აქაც 27 გრადუსი იქნება, ცხინვალშიც ნალექია ნავარაუდები და 26 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, მარნეულში 26 გრადუსი იქნება და აქაც მცირე წვიმას ვარაუდობენ. რუსთავშიც იწვიმებს და 27 გრადუსი დაფიქსირდება. ახალციხეში მხოლოდ 25 გრადუსია დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურული მაჩვენებელი და იწვიმებს, ბორჯომში უნალექოთ ჩაევრის დღე და 27 გრადუსი იქნება, ბაკურიანში ხანმოკლე წვიმას ელჭექით ვარაუდობენ და 20 გრადუსი, ისევე როგორც ახალქალაქში. სტეფანწმინდაში კიდევ უფრო ნაკლები არის მაქსიმალური ტემპერატურა და 18 გრადუსს მიაღწევს, მხოლოდ აქაც წვიმაა მოსაოდნელი. თელავშიც წვიმას ელოდებიან და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 26 გრადუსი, აი რაც შეეხება დედაქალაქს, დრო გამოშვებით თბილისში ღრუბლიანობა მოიმატებს, ველოდებით ხანმოკლე წვიმას ელჭექით იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი, თუმცა დღის განმავლობაში ჰაერი 27 გრადუსამდე მაინც მოახერხებს გათბობას. მადლობა ანა, გავიდეთ მოკლე რეკლამაზე და რეკლამაზე ვიდრე გავალთ კიდევ ერთხელ ვნახოთ თემები, სპიკერები, რაზეც დღეს საქმიანი დილაში გვექნება მსჯელობა. 12 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ დიმიტრი აბულაძე, გოგა მელიქიძე, გოგიტა თოდრაძე, თათია ჩაფიჩაძის სტუმარი ეკატერინე თორდია, მაია სიდამონიძე მასპინძლობს საბა კიკნაძეს. დილა საქმიანია TV პირველზე.
სრულიად დღევანდელი თბილისის განაშენიანების პირობებში მიაგნო ადგილს, სადაც თან ჰაერია, თან თბილისის ცენტრში ხარ და მოგეთ ყველაფერი ძალიან ახლოს და მარტივად არის. კომპანია აქსისმა კი ეს მოახერხა ნაქსის პალასის საირმეზე კომფორტული ცხოვრებისათვის ყველანაირ პირობას იძლევა. ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტით სწორედ აქსისის ადგილმდებარეობაზე გვიყვება და როგორც ვიცით, არ დაკმაყოფილდა დედამიწით და საირმის ქუჩას უკვე გალაქტიკიდანაც მივახლოვდა. და აი ის ადგილიც. ეს საირმის ქუჩის 51 ნომერია. ზეთხედიდან გაჩვენებთ, იმიტომ რომ საუკეთესოდ ჩანს აქაური უპირატესობები. ფეხით 5 წუთში ხარ ყაზბეგის გამზირზე, 4 წუთში ხარ გოძიაშვილის რეკრეაციულ ბაღში, 6 წუთში იპოდრომზე, 2 წუთი გჭირდება ბაგაბაღამდე და 1 პირველ ექსპერიმენტულ სკოლამდე. რატომ გიყვებით ამ ადგილის უპირატესობაზე? იმიტომ რომ აქ სახლს თავაზობენ. ეკას ბევრი არ უფიქრია სახლის შეძენაზე, ამას თავადაც აღიარებს. მიზეზი ვერ მოიძებნა, რატომ უნდა დაფიქრებულიყო. ჯამში რომ შეკრიბო, 15 წუთი სჭირდება შვილიშვილებთან ერთად წითელ ბაღს ეწვიოს. ერთი შვილი სკოლაში დატოვოს, მეორე შვილიშვილი ბაღს მიაბაროს და ამ 15 წუთის განმავლობაში ინტერვიუც მოგცეს. ჩემთვის მნიშვნელოვანი არ არის მარტო ჩემი სახლი, მნიშვნელოვანია ჩემი სახლის გარშემო შექმნილი გარემო. ჟანგბადი, ჰაერი, ეს მე მგონი ვფიქრობ, რომ არის დიდი ფუფუნება, აქ არის განსხვავებული ჰაერი. აგრეთვე გვაქვს სახლთან ახლოს სკოლა, საბავშვო ბაღი და ვფიქრობ, რომ ქალაქში საცობებიდან გამომდინარე ძალიან კარგია, როცა ბავშვი თვითონ გვერდზევე გადადის სკოლაში თავისი ფეხით. კომპლექსი როცა დასრულდება აუზიც, დასრულდება სპორტული დარბაზიც, სამსახურიდან დაღლილი რომ მოდიხარ, არაჩვეულებრივი დასასვენებელი ადგილია აუზის სპორტული დარბაზი, რომელიც სადარბაზოშივე არის. და ეს არის ვფიქრობ ძალიან დიდი ფუფუნება, როცა შენი სახლის გარშემო ირგვლივ არის ეს ყველაფერი მოქცეული. ჟანგბადის სიმშვიდე ბუნება, ბაღი, სკოლა და ხედი. იპოდრომს ნიკას სახლი გადახურებს და ამ ხედით ის აქსისის მე-12 სართულიდან ყოველდღეს სიამოვნებას იღებს. პირველ რიგში საირმის სკოლაზე ვინი შეძენა რომ გადავწყვიტეთ, წინასწარ ვიცადი რომ ჩემთვის ყველაზე კომფორტული იქნებოდა ვერანდები და ხედები სახლში. ოჯახის შექმნასაც გეგმავ ახლო მომავალში და ვფიქრობ რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღე თავის დროზე, რათა სახლი შევიძინე აქ. ირგვლივ ყველაფერი გაქვს, იპოდრომი, სიმწვანე, ჰაერი, სკოლა, ბაღი და ძალიან კომფორტული და ძალიან მარტივი იქნება ოჯახისთვის აქ ცხოვრება. როდესაც ვფიქრობ ვინის შეძენას უნდა მიაქცია ყურადღება ყველაფერს, ხარისხს, პროექტს, ოთახების განლაგებას, საძირკველს და მხოლოდ ამის შემდეგ უნდა მიიღო გადაწყვეტილება. როდესაც მე მოვედი და ვნახე აქ ეს ყველაფერი კმაყოფილი დავრჩი და მხოლოდ ამის შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება რომ შემეძინა ბინა აქ. აქსისის მობინადრეებს მხოლოდ ხედი და ჟანგბადი არ იზიდავთ. აქ უფრო მეტია ვიდრე სახლი. აქ არის ჰაერი, ხედები, აუზი, სპორტული მოედნები, სკვერი, ბაღი და სკოლა. ამიტომაც ისინი არ აშენებენ მხოლოდ კორპუსებს. აქსისი მობინადრეებისთვის ხარისხთან ერთად ქმნის გარემოს. თავი უპირატესობა რა არიცი? აბა. ტელეპროდთან არის ძალიან ახლოს. ანუ დაიწყე ფიქრი რაღაცები, მან და მოგიარა უკვე. არ ვიცი. სხვა ყველაფრისთვის დიმიტრი აბულაძეა ჩვენთან ერთად, აქსისის მარკეტინგის დირექტორი, მე მივესალმებ მას. დიდო დილამშვიდობის. მოგესალმებით. უკვე წამოიღო აბსოლუტურად. 5 წუთი წარ დაჭირდება თან იმ დროს, როცა სამსახურში მოვიდეს. მაგრამ შენ ნინი ლონგურაშვილი სიუჟეტზე მუშაობის პარალელურად დაგტვირთავდა ამ ემოციებით. რა თქმა უნდა. მისი მოსაზრებაც ხო არის, ეგეც ხო არის ძენს რა ეგეს. მაგაზე მე ვილაპარაკო. კარგი. კარგი, პირველი კითხვა, თითო ამ სახლის გამორჩეულობაზე უკვე მისი პოტენციური არა, მოქმედი მობინადრეებიც საუბრობენ. რა გამოარჩევს ამ კომპლექსს? დედაქალაქის რა უპირატესობა არის კონკურენტული სხვა საკმაოდ მომრავლებულ დეველოპმენტ შორის, რაც დედაქალაქში ხორციელდება? მე სუბიექტური ვარ ამ შემთხვევაში, იქიდან გამომდინარე, რომ მეც ამ პროცესში ვარ, რეალურად ბინის შერჩევის შესაბამისად. ხო იცი როგორ არის, თუ რაღაც ძალიან არ მოგწონს, ძალიან რთულია რომ ამაზე ელაპარაკო. შესაბამისად ძალიან მომხიბლა მე თვითონ პირადად ამ პროექტზე იქიდან გამომდინარე, რომ წარმოვიდგინოთ, ანუ საბურთალოს ცენტრში, საირმის 51 ნომერში მდებარე კომპლექსი, 1 წუთი საბავშვო ბაღამდე, ანუ 2 წუთი სკოლამდე, 5 წუთი გოძიაშვილის ბაღამდე, რომელიც საზოგადოება ისნობს როგორც წითელი ბაღი, აუზი რეალურად ბავშვებისთვის დამალული გეგმება რეალურად კომპლექსის დამთავრებისას აუზი, ბავშვებისთვის დამოუკიდებელი აუზი და
მოზარდათვის დამოუკიდებელი, ასევე სპორტული კომპლექსი, სპორტულ გამაჯანსაღებელი კომპლექსი, სტადიონი და ამ ყველაფერთან ერთად ხედები საირმეზე, ხედები ქალაქზე და საირმის გორის სუფთა ჰაერი, რომელიც დამეთანხმებით დღეს ძალიან იშვიათია. საბურთალო წინ სივრცე კონდეს კორპუსი საერთოდ ძალიან ძართული საპონეტია. საკმაოდ გამორჩეული გარემო არის. რომელიც თამოყრილია ადგილზე. რა არის მინუსი მაშინ? მინუსი ჩემთვის ძალიან რთულია იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად იგივე სიუჟეტის გადაღებისთვის ძალიან რთული, ანუ ძალიან საინტერესო არის რეალურად როდის იყოს მომხმარებელი გადაწყვეტილება. შესაბამისად, მე პირადად ჩემ თავზე გამოვცადე, როდესაც ავედი ნიკასთან სახლში და გადმოვიხედე მე-12 საათულიდან, ზუსტად მივხვდი, რომ სად ხდება რეალურად მომხმარებლის გადაწყვეტილება, რომ რა ადგილს ირჩევენ რა იგივე ხედებიდან გამომდინარე, რის მიხედვით ირჩევენ რეალურად ეს ადამიანები ამა თუ იმ კომპლექსს. ნუ აღარ ვსაუბრობ უკვე აქსისის ხარისხზე რეალურად, რომელსაც კომპანია უკვე 20 წელია ამტკიცებს, აქსის წელს უსულდება უკვე 20 წელი. შესაბამისად, ეს კომპანია 20 წლის განმავლობაში თავის მომხმარებელს აქსისელებს, თავაზობს მაღალ ხარისხს და თითოეულ და რაც თავარია, თითოეულ პროექტს, რომელიც იდეალურად არის შერწყმული გარემოსთან. არ არის ეს მხოლოდ ეს არის დეველოპმენტი. გარკვეულწილად გაგრძელებაც გამო ამ ნაწილს საკომპანიაზე ვსაუბრობ და მეორე მხრივ მაინტერესებს როგორ მივიდა აქსისი აი ამ კონცეფციამდე, აი ამ უპირატესობებით და საკმაყოფილებლად როგორ შეარჩია ადგილი, იმიტომ რომ ბევრნაირი განვითარება ვნახეთ კომპანიის, ბევრი სხვადასხვა პროექტი ჰქონდა და ასეთი მახასიათებლებით პოზიციონირება რომელიმე პროდუქტის ჯერ პრინციპში არ გვინახავს, ეს განსაკუთრებულად ბევრ რაღაცას აერთიანებს. ძალიან საინტერესოა თვითონ კომპანიაში შიგნით მიმდინარე პროცესები, როდესაც თითოეული პროექტი იგეგმება, ანუ და ძალიან რთული არის ამის გამოტანა მერე და აბსოლუტურად გაგაცნობა ყველა მომხმარებლისთვის და პოტენციური მომხმარებლისთვის, რადგან აქსისისთვის რეალურად, ანუ აქსისი არის დეველოპერული კომპანია და ზუსტად ითავისებს ყველა იმ პასუხისმგებლობას, რომელიც ეკისრება დეველოპერულ კომპანიაში. შესაბამისად, ეს გულისხმობს იმას, რომ იდეალურად უნდა იყოს არჩეული ადგილი, იდეალურად უნდა იყოს ეს შერწყმული იმ უბანთან და ისტორიულ მიზანთან რეალურად, რაც ემსახურება და ამის საუკეთესო მაგალითი არის ალბათ წინამძღვრიშვილის პროექტი, რომელზეც მოგვიანებით შეგვიძლია რომ ვისაუბროთ და თვითონ მშენებლობის ხარისხი. იმდენად ბევრი წვრილმანი არის თვითონ ამ მშენებლობაში, რომ დამეთანხმებით ძალიან რთული არის, რომ მომხმარებელს ბოლომდე გააგებინო ყველა ის უპირატესობა რეალურად, რომელსაც დეველოპერული კომპანია ითვალისწინებს მშენებლობის პროცესში. მაგალითად, ცოტა რთული შეიძლება იყოს გასაგებად მომხმარებლისთვის, მაგრამ როდესაც საძირკველი ყალიბდება, ასე ვთქვათ, ხიმინჯები, როდესაც ალიბდება ხიმინჯები იუსება შემდეგ ბეტონით. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც დღეს ჩვენ ხვდებით უკვე 25-30 სართულიან კორპუსებს, შესაბამისად ეს ხიმინჯები არის ძალიან გრძელი. როდესაც ბეტონი ისხმება ამ ხიმინჯებს, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არ მოხდეს შიგნით წყვეტა. შესაბამისად აქსის უზრუნველყოფილი აქვს მაღალი ხარისხის ტექნოლოგია, რისის საშუალებითაც აკონტროლებს მაღალ სიღრმეზე, რომ არ მოხდეს ეს ხიმინჯებში ჩასხმული ბეტონის წყვეტა, რაც საბოლოო ჯამში პირდაპირ პროპორციულია კორპუსის დურადობასთან და სეისმოდურადობასთან. და სხვათა შორის აქსის მობინადრეები არ გზნობენ მიწისძვრას. ეს ძალიან საინტერესო ფაქტი არის, იმიტომ რომ ეხლა მიწისძვრა იყო ვერ იგზნეს? კი, არა, ვერ იგზნეს და გვაქვს ხოლმე ზარები, შემდეგ სასიამოვნო ზარები, რომ მათ არ უგზნიათ დაყოფილა ვიბრაცია. კარგი. ამ ფაქტორთა ერთობლიობიდან გამომდინარე, დიტო, მთავარი თემა, რაც ნიკას დაეხმარა უკვე, დაგეხმარება თქვენ ანას ნინის გადაწყვეტილების მიღებაში, ეს არის ფასი. როგორ ფორმირდება ის და იქნება თუ არა ეს კიდევ ერთი, ასე ვთქვათ, დამატებითი ულტიმატაცია საიმისოთ, რომ თქვენ პოზიტიური გადაწყვეტილება მიიღოთ, აქსისი პალაში შეიძინოთ ბინა საირმეზე. ფასის ფორმირების დროსაც ძალიან საინტერესო პროცესებს გავდივართ, იმიტომ რომ მეც როგორც თქვენს და ანალოგიურად ბევრი რეალურად მაცხოვრებელი ვცხოვრობთ ხელფასით რეალურად და აუცილებელია რომ შენი თავი დააყენო მომხმარებლის ადგილას. შენს გაკ ხელფასი და ზუსტად შეგიძლია განსაზღვრო როგორ იქნება კომფორტული რეალურად რა შეთავაზება იქნება კომფორტული იმისათვის რომ ყველამ შეძლოს რეალურად აქ მისაწვდომი გახდეს. შესაბამისად აქსისი აბარებს დასრულებულ სახლებს, მინდა პირველ რიგში ეს თქვა. ანუ ავეჯი უნდა შეიტანო ფაქტია. ავეჯი უნდა შეიტანო, ანუ კვადრატურის ფასი იწყება $1000-დან, თუმცა ივლისის ბოლომდე, როგორც მაყურებელმა იხილა სატელევიზიო რეკლამაში, გვაქვს 15%-იანი ფასდაკლება და ეს არის უნიკალური შანსი ალბათ, რაზეც ვისაუბრეთ რეალურად ამ უპირატესობიდან გამომდინარე, ამ ადგილიდან და ამ ლოკაციიდან გამომდინარე, $850 შეიძინო ეკვივალენტი ლარში შეიძინო დასრულებული ბინა და
გარემონტებული ბინა. აქციის შესაძლებლობის გამოყენებას თქვათ მოახერხებს და გამოიყენებს და უნდა რომ დასრულებული ბინა იყოს. როდესთვის შეძლებს უკვე საცხოვრებლად გადავიდეს. რამდენი ხანი გჭირდება? 2019 წლის ბოლოსთვის იგეკნება დასრულება, მთლიანად კომპლექსის დასრულება, რადგან აქ მარტო არ შედის საცხოვრებელი კომპლექსი, აქ შედის სპორტულ-გამაჯანსაღებელი კომპლექსი, აუზები, როგორც ჩვენ კი მთელი ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, რასაც რეალურად აქცისი აკეთებს 20 წლის განმავლობაში, შესაბამისად კიდე ერთი რაღაც მინდა ასევე აღვნიშნო, გარდა 15%-იანი ფასდაკლებისა, ვიზრუნეთ ასევე იმ მომხმარებელზე, რომელსაც შეიძლება ერთიანად თანხა არ ეჭიროს, მაგალითად და ურჩევნია განვადება სიტყვაზე, ეს არის ანუ უნიკალური აქცია შევთავაზეთ რეალურად ჩვენ მომხმარებელს. მომხმარებელს შეუძლია რომ გადაიხადოს 20% ბინის ღირებულების, ხოლო მას შემდეგ რაც უკვე დაიწყება შიდა სამუშაოები, როდესაც მომხმარებელს შეიძლება უკვე რომ იპოთეკაში ჩადოს სახლი, მაშინ უკვე გადაიხდის 80% დარჩენილ 80%. შესაბამისად ეს არის ფიქრობთ რომ ძალიან მოხერხებული შეთავაზება არის რეალურად ქართულ მოსახლეობისთვის და იმ ადამიანებისთვის, ვინც მუშაობს, ხელფასზე ცხოვრობს და ურჩევნია რომ ყოველთვიური შემოსავალი გადაიხადოს ეს ყველა. თითო ბოლოს ახსენეთ რამდენიმე სხვა პროექტი აქსისის, მათ შორის წინააღმდეგობის ქუჩა არ მინდა ისე გაგიშვათ რომ სხვა პროექტებზე არ გითხოთ. ვაკეში აქსის ტაუერები მშვენდება უკვე, მე განსაკუთრებით საამოს მანდგაულას არაფერი მიჩვენია. რა ეტაპზეა თქვენი პროექტები, სხვა პროექტები, მათ შორის წინააღმდეგობის? ძალიან საინტერესოა აქსის ტაუერზე ალბათ ცალკე გადაცემას დიდი სიამოვნები დავუთმოდით, იმიტომ რომ რეალურად ეს არის არა მხოლოდ ქალაქის, არამედ ქვეყნის გამორჩეული პროექტი და როდესაც დეველოპერულ პასუხისმგებლობებზე ვსაუბრობდით, ალბათ ყველაზე დიდად არის გათვალისწინებული აქსის ტაუერში, იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად მომხმარებელი რასაც ხედავს, ქუჩაში გავლილი რასაც ხედავს, რაც არის მიწისზევოთ, შეიძლება თამამად ითქვას, რომ ერთი სამუშაოები არის ჩატარებული მიწის ქვეშ და თავიდან ბოლომდე გამაგრებული არის ჭავჭავაძის გამზერი. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან პასუხისმგებლობით მოვეკიდეთ ამ პროექტს. შესაბამისად, ქვეყნის მასშტაბითაც ძალიან დიდი პასუხისმგებლობა არის. იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ტურისტი ჩამოდის ქვეყანაში, რეალურად ქვეყნის ამ სუნს და ქვეყნის ამ რეალურად გარემოს ქმნის არქიტექტურა. ანუ თუ არქიტექტურა ამაში ხელს უწყობს რეალურად, რატო მოგწონს ხო ამა თუ იმ ქვეყანაში და ამა თუ იმ ქალაქში მოგზაურობა. იქიდან გამომდინარე, რომ საინტერესო არის და ამ საინტერესოებას ქმნის რეალურად არქიტექტურა. ალბათ ალბათ კი არა აქსის ტაუერსი რეალურად ამის საუკეთესო მაგალითი არის და ჩვენ მოგდის ყოველდღიურად ანუ უამრავი ფოტოგრაფი არის, უამრავი ფოტომოყვარული არის, რომელიც ყოველდღიურად გამოვლისოს რეალურად უღებს საინტერესო ფოტოებს გვიგზავნის, ანუ ეს არ არის მხოლოდ შენობა რეალურად, ეს არის ძალიან საინტერესო სივრცე შექმნილი და კიდევ ერთი რაღაც მინდა აღვნიშნო აქსის ტაუერის შესახებ, რომ რეალურად ისტორიულად ვაკის რაიონი დაგეგმილი იყო როგორც ბიზნეს ცენტრი, ასე ვთქვათ. შესაბამისად აქსისმა გადაწყვიტა, რომ მისი პირველადი ფუნქცია დაებრუნებინა ვაკის რაიონისთვის და შეექმნა გაეგრძელებინა ეს ბიზნეს ცენტრი, რომელიც დაწყებული არის ძველი უბნიდან და გრძელდება ჭავჭავაძემდე. მან ტაუერსი არ შეგეცილები, ექშენი ექსკლუზივი ხარ. შენი გეგმები მაქვს ტაუერსზე, რაზეც როგორც დიმიტრი აბულაძემ აღნიშნა მოგვიანებით და სხვა ეთერებში. წარმატებები აქსის. წარმატებები დიტო. დიმიტრი აბულაძე აქსისის მარკეტინგის დირექტორი გსტუმრობდა. სულ მალე რამდენიმე წუთში როგორც სიუჟეტს, ასევე საუბარს დიმიტრი აბულაძესთან ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე. მანამდე კი გავიდეთ რეკლამაზე, სტუმარს გავაცილებთ და სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. წლის 5 თვის მონაცემებით საქართველოს დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 24%-ით არის გაზრდილი. სამშენებლო კომპანია GDG თბილისის მერია უსაფრთხოების ნორმების დარღვევისათვის 30,000 ლარით დააჯარიმა. რუსეთში იმპორტირებული ღვინის დაბეგვრას განიხილავენ. ბიზნესი ახლეებით განმოგზავნებთ საქმიან დილას. 2018 წლის 5 თვის მონაცემებით დაცულ ტერიტორიებზე ვიზიტორთა რაოდენობა წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 24%-ით გაიზარდა და 195,617 შეადგინა. მათ შორის 55% ქართველია, ხოლო 45% ვიზიტორებისა უცხოელი. ქართველი ვიზიტორების რაოდენობა 14%-ით გაიზარდა, ხოლო უცხოელების შემთხვევაში ზრდა 38%-იანია. საერთაშორისო ვიზიტორებიდან დაცულ ტერიტორიებს ყველაზე მეტად
მეტად გერმანიიდან, პოლონეთიდან, ემირატებიდან, ისრაელიდან და რუსეთიდან სტუმრობდნენ. ტოპ 5 ყველაზე მონახულებადი დაცული ტერიტორიის ჩამონათვალი კი ასე გამოიყურება: პრომეთეს მღვიმე, თბილისის ეროვნული პარკი, ყაზბეგის ეროვნული პარკი, მარტვილის კანიონი და სათაფლია. 5 თვის განმავლობაში ყველაზე მეტად გაზრდილია ვიზიტორების რაოდენობა ამ ტურისტულ ობიექტებზე, ესენია მაჭახელას ეროვნული პარკი, თბილისის ეროვნული პარკი, ტირალას ეროვნული პარკი, ჯავახეთის დაცული ტერიტორიები და მარტვილის კანიონი. ტანაპის პროექტი, რომელშიც საქართველოც არის ჩართული, გაზით არა მხოლოდ თურქეთს, არამედ მთლიან ევროპას მოამარაგებს, ამბობს საგარეო საქმეთა ყოფილი მინისტრი ირაკლი მენაღარიშვილი. ტანაპის პროექტი, რომელიც ერთგვარი დერეფანია საქართველოს, აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის 90-იანი წლების შუა პერიოდიდან შედგება. ეს დერეფანი ახალი განზომილების შესაძლებლობას მისცემს ქვეყნებს, გარდა ამისა, ამ ძირითად ენერგო პროექტს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს ყველა მონაწილისათვის, მათ შორის საქართველოში, ამბობს მენაღარიშვილი. საგარეო საქმეთა ყოფილმა მინისტრმა აღნიშნა, რომ საქართველომ საკმაოდ სერიოზული წვლილი შეიტანა პროექტის შექმნაში. პირველადი გაზის გაშვების ცერემონია კი 29 მაისს შედგა აზერბაიჯანის დედაქალაქში. შემდეგი ეტაპი ტრენდის ინფორმაციით ტანაპის მილსადენის კომისიის მოწვევა იქნება, რომლის მეშვეობითაც გაზი უკვე თურქეთის გავლით ევროპის ქვეყნებში შევა. სამშენებლო კომპანია GDG თბილისის მერია უსაფრთხოების ნორმების დარღვევისათვის 30,000 ლარი დააჯარიმა. მიზეზი სამშენებლო ობიექტზე კლდის ჩამონგრევა გახდა. GDG მთაწმინდის ფერდთან მამა დავითის ტაძრის სიახლოვეს სასტუმროს აშენებს. თუ კომპანია დათქმულ ვადებში არ გამოასწორებს მდგომარეობას, მას უკვე 90,000 ლარიანი ჯარიმა ემუქრება. BMG კომპანიის დირექტორისაგან გაარკვია ისიც, რომ კლდის ჩამონგრევის მიზეზის შესწავლა სასამართლო ექსპერტიზის ბიურომ დაასრულა. ჟან წაქაძე აღნიშნავს, რომ ჩამონგრევის მიზეზი ბუნებრივი მოვლენები, კერძოდ კი გახშირებული წვიმა იყო. პარლამენტის სპეციალური სამუშაო ჯგუფი სამოქალაქო სექტორის დახმარებით ჰაერის დაბინძურების მიზეზებს იკვლევს. მთავარ მიზეზად მოძველებული ავტოპარკი, გაუმართავი ძრავები და სამშენებლო ნაგავი სახელდება. სამუშაო ჯგუფს მიეწოდა ინფორმაცია სახიფათო ნივთიერების, ასბესტის შემცველი სამუხუჭახუნდების შესახებაც. ამას ადასტურებს გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეც კახა კუჭავა ამბობს, რომ ამ დრომდე სამუშაო ჯგუფს და გარემოს დაცვის კომიტეტს არ ჰქონიათ ინფორმაცია ნივთიერების შესახებ, თუმცა მას შემდეგ რაც ერთმა ორგანიზაციამ დასაბუთებული კვლევა გადაუგზავნათ, ჯგუფმა ამ საკითხზეც დაიწყო მუშაობა. ასბესტი კიბოს საერთაშორისო ორგანიზაციის დასკვნით ადამიანის ჯანმრთელობისათვის საშიშ ნივთიერებას წარმოადგენს, რადგან ზრდის კიბოთი დაავადების რისკს. ვენახების კადასტრის პროგრამის განხორციელება გურჯაანის მუნიციპალიტეტში დაიწყო. ღვინის ეროვნული სააგენტოს წარმომადგენლებმა პროგრამის პრეზენტაცია გამართეს. შეხვედრას ადგილობრივი მუნიციპალიტეტის და მერიის წარმომადგენლები, ასევე სოფლის რწმუნებულები და გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრის თანამშრომლები ესწრებოდნენ. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, მუნიციპალიტეტში ვენახების კადასტრის პროგრამას ტენდერში გამარჯვებული კომპანია რუკა მაფინგი განახორციელებს, რომელიც უკვე მონაცემების შეკრებას და ორთოფოტოების გადაღებას შეუდგა. რუსეთი კი მორიგ არასასიამოვნო სიურპრიზს ამზადებს ღვინის იმპორტიორებისათვის. ამჯერად საკითხი იმპორტირებული ღვინის დაბეგვრის გაზრდას ეხება. ინფორმაცია ვედომოსტიმ გამოაქვეყნა. ბორის ტიტოვი, რომელიც რუსეთის პრეზიდენტის პუტინის რწმუნებულია მეწარმეებთან ურთიერთობის მიმართულებით, ასევე რუსეთის ღვინის მწარმოებელთა კავშირის საბჭოს ხელმძღვანელი გახლავთ და გარდა ამისა, მისი ოჯახის საკუთრებაშია ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელი ღვინის კომპანია აბრაო დიურსო. სწორედ ტიტომა მიმართა პუტინს, რომ დაწესდეს მოსაკრებლები იმპორტირებულ ღვინოზე და დაახლოებით 30 მილიარდი რუბლი, რომელიც ამ მოსაკრებლისგან იქნება მიღებული, მიიმართოს ადგილობრივი ღვინის მწარმოებლებზე. რუსეთში 1 მილიარდ ბოთლზე მეტი ღვინო შედის იმპორტის სახით. Expo Georgia's მე-11 პავილიონში ღვინის და ალკოჰოლური სასმელების რიგით მე-11 საერთაშორისო გამოფენა Wine Expo Georgia გაიმართა, რომელიც ზუსტად 14 ივნისს გაიხსნება. ღონისძიება 3 დღე იქნება და მასში 12 ქვეყნის 150-მდე კომპანია მიიღებს მონაწილეობას. მანამდე გამოფენის ფარგლებში მე-10 საერთაშორისო კონკურსი ტარდება, სადაც ჟიურის წევრები საუკეთესო ქართულ ღვინოებს გამოავლენენ. გამოფენის და კონკურსის შესახებ მეტი დეტალი მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ.
სიყვარულისა და ღვინის ქვეყანაში ღვინო და სიყვარული ზედმეტი არასდროს არის. Პირიქით, უფრო მეტი პოპულარიზაციისა და განვითარებისათვის უკვე მე-11 წელია, რაც საქართველოს საერთაშორისო გამოფენა Wine Expo ჯორჯიას მასპინძლობს. ღონისძიება 14 ივნისს აიღებს სტარტს და 3 დღე გაგრძელდება. მონაწილეობას კი 12 ქვეყნის 150-მდე კომპანია მიიღებს. გარდა გამოფენისა, პარალელურად ღვინის მიათე საერთაშორისო კონკურსიც სტარტდება, სადაც საერთაშორისო ჟიურის წევრები და კომისიის თავმჯდომარე, ღვინის მაგისტრი დიდი ბრიტანეთიდან ტიმ ატკინი, ოქროს, ვერცხლისა და ბრინჯაოს მედალოსან ღვინოებს რამდენიმე კატეგორიაში გამოავლენენ. წელს განსაკუთრებული პანელი გვაქვს, რადგან მასში მონაწილეობას საუკეთესო ღვინის კომპანიები იღებენ და შესაბამისად ჩვენ ჟიურის წევრებს გვიწევს საუკეთესოებს შორის გამოვარჩიოთ ლიდერები. კონკურსი ასევე კარგი საშუალებაა ქართული ღვინის სახეობის დაგემოვნებისთვისა და აღმოჩენისთვის. პირადად მე ძალიან მომწონს ქართული ღვინო განსაკუთრებით ქვევრის, ასევე ქისი და საფერავი, თუმცა მე არ მაქვს გასინჯული სხვა სახეობები, რომლებიც როგორც ვიცი, თქვენს ქვეყანაში მრავლად არის. სწორედ ამ მიმართულების გაუმჯობესებას ემსახურება ეს ღონისძიებაც, რომ გავიგოთ მეტი ქართული ღვინის შესახებ. ღვინის კონკურსის ფარგლებში ჟიურის წევრები ჯამში 60 კომპანიის 250-მდე ღვინის ნიმუშს დააგემოვნებენ. მნიშვნელოვანია ისიც, რომ გამარჯვებული ღვინოების დაჯილდოება გამოფენის გახსნის დღეს, 14 ივნისს გალა ვახშამზე გაიმართება და დამთვალიერებელს საშუალება ექნება გამოფენის მსვლელობისას 3 დღის განმავლობაში დააგემოვნონ გამარჯვებული ღვინოები. ჩემთვის როგორც იაპონიაში ქართული ღვინის ელჩისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ღონისძიება, რადგან იაპონიაში ქართული ღვინის პორტფოლიო საკმაოდ მცირეა. ხოლო მისი ზრდა და გაფართოება სწორედ ასეთი კონკურსებისა და ღონისძიებების შედეგად არის შესაძლებელი. აქ მე საშუალება მაქვს გავსინჯო ღვინის ბევრი სახეობა ავარჩიო საუკეთესო და ჩავიტანო ჩემს ქვეყანაში იმისთვის, რომ სხვასაც გავაცნო. ამ მიმართულებით კი ვფიქრობ, თქვენს ღვინოს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს და ჩვენს ბაზარზე თავის სათქმელს ნამდვილად იტყვის. Wine Expo ჯორჯია რეგიონში სფეროს ერთ-ერთი უმსხვილესი გამოფენაა, რომელიც ფოკუსირებულია ღვინოზე, ალკოჰოლურ სასმელებსა და ამ დარგთან დაკავშირებულ მომსახურებაზე. ასევე ეს არის ერთგვარი პლატფორმა მათთვის, ვისაც სურს გაეცნოს მეღვინეობის ხელოვნებას და აგემოვნოს საუკეთესო ღვინოები და ალკოჰოლური სასმელების საქართველოდან და სხვა ქვეყნებიდან. შეხვდნენ მეღვინეებს, ღვინისა და სხვა სასმელების პოტენციურ მიმწოდებლებს, გაეცნონ ინოვაციებსა და ასევე მრეწველობის ტენდენციებს. ლონდონის საფონდო ბირჟაზე საბანკო და საინვესტიციო ჯგუფების აქციების კვირის ტრენდი დადებითია. ჯანდაცვის შედარებით უარყოფითი, გალტენ დაგარტის ანალიტიკით გასულ კვირას BGO-ს 102.000 აქციაა ნავაჭრი, 19.7 და 21.1 ფუნტ სტერლინგის დიაპაზონში. TBC-ის ნავაჭრი ასევე 211.000 აქცია არის, დიაპაზონი არის 16.7-დან 17.5-მდე. საინვესტიციო ჯორჯია კაპიტალის მზარდი ტრენდის გარიგებები არის 4.200.000 აქციაზე, აქ ივაჭრებოდა 10.7-დან 11.2 დიაპაზონის ფასში აქციები, აი ჯანდაცვის ჯგუფის 37.000 ფასიან ქაღალდზე დაიდო გარიგებები 2.6-დან 2.8 დიაპაზონში. რა ხდება კი სოფლიო ბირჟაზე, რა ტენდენციებია, როგორ მიდის საქმეები, ამას საქმიან დილას მის თანაწამყვანი გოგა მელიქიძე ეტყვის, იგი გალტენ დაგარტის საბიჟო მიმართულების ხელმძღვანელია და დღესაც საინვესტიციო ბანკის სათაო ოფისიდან ჩაგვერთვება. მე მას მივესალმები, გოგა, დილა მშვიდობის წარმატებული დღე და წარმატებული ჩართვა. დილა მშვიდობისა გიორგი, მოგესალმები, მივესალმები ტელემაყურებელს. საკმაოდ საინტერესო მოვლენები ვითარდება მსოფლიოში, თუნდაც დღესაც ტრამპი შეხვდა ჩრდილოეთ კორეის ლიდერს, ნახოთ მან როგორ განვითარდება მოვლენები. გასული კვირა რო შევაჯამოთ და მიმდინარე კვირის ძირითად ტენდენციებზე რო ვისაუბროთ, გასული კვირის მანძილზე ამერიკულმა ინდექსებმა საკმაოდ ისეთი ნორმალური პერფორმანსი აჩვენეს. ყველაზე კარგად Dow Jones ინდექსი გაიზარდა კვირის მანძილზე დაახლოებით 2%-ით, შემდეგ ის და ყველაზე კარგი აჩვენა S&P 500-მა და შემდეგ მოდიოდა Nasdaq-ი 0.5
0.5% გაიზარდა, თუმცა მიუხედავად იმისა, რომ ნასდაკი გასული კვირის მანძილზე ყველაზე ცოტათი გაიზარდა, წლის მანძილზე ყველაზე კარგ დასაჩვენებს და ამაზე წინა კვირების მანძილზე ვისაუბრე, დაახლოებით 11%-იან დასაჩვენებს ნასდაკის ინდექსი, ანუ წლის დასაწყისში ნასდაკის ინდექსში რომ ესე ვთქვათ ინვესტორთა თანხები განათავსებინა 11%-იან ის დაექნებოდა ამ ეტაპისთვის. რაც შეეხება S&P 500 წლის მანძილზე გაზრდილია დაახლოებით 4%-ით, ხოლო Dow Jones ინდექსი დაახლოებით 2%-ით. ამ ზრდები გასული კვირის მანძილზე ძირითადად განაპირობა ამერიკაში დადებითმა ეკონომიკურმა მოვლენებმა. ამერიკაში ისევ გრძელდება ესე ვთქვათ დადებითი მაკროეკონომიკური სურათი, გაზრდილია წარმოების მაჩვენებლები, მომსახურების მაჩვენებლები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია გაზრდილია ბოლო კვირებში, რაც გამოიკვეთა და რაც გამოვიდა არის მე ასე ვთქვათ მეორად ბაზარზე უძრავი ქონების გარიგებები და უძრავი ქონების დაკრედიტების მაჩვენებლებია გაზრდილი. ეს ყველაფერი ბუნებრივად დადებითს დასაძლევს ასე ვთქვათ ამერიკის ეკონომიკის ძირითად ინდექსებს. რაც შეეხება ფიქსირებული შემოსავლების მქონე ბაზრებს, ანუ ობლიგაციებზე ვისაუბროთ, მოლოდინი არის რომ ესე ვთქვათ ფედი გაზის თავის ესე ვთქვათ მინიმალურ საპროცენტო განაკვეთს, რასაც როგორც მინიმუმ ბუნებრივია 3 ესე ვთქვათ მოლოდინს აჩენს 3 მიმართულებით. პირველი ის არის რომ ინვესტორები როგორც წესი მოკლევადიან ობლიგაციებს შედიან, მეორე უფრო ესე ვთქვათ investment grade ობლიგაციებს შედიან, რაც არის ესე ვთქვათ double risk-იან კორპორატიულ ობლიგაციებში, ვიდრე ესე ვთქვათ განვითარებადი ეკონომიკის კორპორატიულ ობლიგაციებში და განვითარებადი ეკონომიკის კორპორატიული ობლიგაციები როგორც ის უფრო მაღალ რისკიანია და საპროცენტო განაკვეთის და ყველაზე მეტი სენსიტიურობით მან გამოირჩევა და აკვირდებიან ესე ვთქვათ ამერიკის 10 წლიან და 20 წლიან სახელმწიფო ობლიგაციების ფასი რას იზავს. გადავალ ცოტა ევროპის მხარეს, მანამდე ვიტყვი ერთი წუთით ოქროზე და ნავთობზე, ჩვენ ვიდით ოქროზე და ნავთობზე. ბოლო მე ჩემს წინამორბედებში ვთქვი რომ ნავთობის ფასი მნიშვნელოვნად იზრდებოდა სადაც მაისის თვის შუამდე და მაისის ბოლო კვირაში მნიშვნელოვნად დავარდა სადღაც მაისის შუამდე მიმდინარე წლის მანძილზე 17% იყო გაზრდილი, ხოლო მაისის თვის მეორე ნახევარში ორი კვირის მანძილზე დაახლოებით 10%-ზე მეტი დავარდა, ხოლო ივნისის პირველ კვირაში, ანუ გასულ კვირაში ოდნავ გაიზარდა 0.5%-ით, ესეთი მნიშვნელოვანი ზრდა არ არის და წლის მანძილზე აჩვენებს დაახლოებით 10%-მდე ზრდას, როცა კიდევ ერთხელ ვთქვი, როცა ის იგი იზრდებოდა 17%-მდე იყო წლის მანძილზე გაზრდილი. ოქრო საკმაოდ სტაბილურია, არც იზრდება, არც ვარდება და ფასში გასული კვირის მანძილზე ოდნავ გაიზარდა 0.3%-ით, წლის მანძილზე შეიძლება ითქვას ნულოვან ზრდის პერფორმანსს აჩვენებს, რაც გარკვეულად ბუნებრივია, იმიტომ რომ ოქრო როგორც წესი სარკისებრი, ანუ საპირისპიროდ ვითარდება ამერიკულ ინდექსებთან მიმართებაში და რამე თუ S&P 500 იზრდება წლის მანძილზე კიდევ ერთხელ 4% არის გაზრდილი, ოქრო როგორც წესი ამის ესე ვთქვათ საპირისპირო პერფორმანსს აჩვენებს. რაც შეეხება ევროზონაში ძირითადი ინდექსები ზრდით გამოირჩევა, შეიძლება ითქვას წლის მანძილზე, განსაკუთრებით სტოქსებსაც თუ შევხედავთ, ახლოთ 6%-ით არის, 6%-ზე მეტით არის გაზრდილი, თუმცა სხვა ინდექსები, მაგალითად DAX 30 ისე კარგად ვერ იზრდება, იმიტომ რომ ამაზეც ვიტყვი ერთ-ორი სიტყვით, CAC 40 სადღაც 3%-მდე არის გაზრდილი, 2.5%-ით არის FTSE 50 გაზრდილი. ევროზონაში ეკონომიკა დამაჯერებლად გამოიყურება, შეიძლება ითქვას, მაგრამ ძირითადი ყურადღება მაინც გადატანილია სავაჭრო რეჟიმებთან მიმართებაში. ტრამპი ჩვენ ვიცით რომ ევროზონის ეკონომიკებს კანადას, მექსიკას, ჩინეთს თავის ეს ვთქვათ სავაჭრო რეჟიმების გართულებით და სავაჭრო რეჟიმების ეს ვთქვათ გამკაცრებით ემუქრება. აქედან გამომდინარე, როგორც კი ტრამპი ნებისმიერ განცხადებას გააკეთებს ამ მიმართულებით, ეს პირველ რიგში აისახება ხოლმე ესე ვთქვათ ევროზონის თვალსაზრისით გერმანიის ეკონომიკაზე და პირველ რიგში აისახება DAX 30-ზე, ასე ვთქვათ, რომელიც არის გერმანიის ყველაზე მთავარი საფონდო ინდექსი. რაც შეეხება სხვა ევროზონაში განვითარებულ მოვლენებს, იტალიაში როგორც იქნა დასტაბილურდა სიტუაცია რაღაც დონეზე, იტალიის ახალმა პრემიერ-მინისტრმა ჯუზეპე კონტემ ესე ვთქვათ გასულ კვირას მან ესე ვთქვათ თავრობა დააკომპლექტა, გასულ კვირას ისაუბრა თავრობის გეგმებზე, თუმცა როგორც ინვესტორები მას ესე ვთქვათ განსაკუთრებულ ნდობას არ უცხადებენ, რამე თუ იტალიის ძირითადი საფონდო ინდექსი მნიშვნელოვნად შემცირდა ფასში და იტალიის სახელმწიფო ობლიგაციები საკმაოდ გაიზარდნენ, საკმაოდ დავარდნენ ფასში 10 წლიან ესე ვთქვათ იტალიის სახელმწიფო ობლიგაციებზე ამონაგები 3.3%-მდე 3.13%-მდე გაიზარდა, რაც იმის ფასი მნიშვნელოვნად შემცირდა.
გერმანიის ესე ვთქვათ სახელმწიფო ობლიგაციებზე ჩვენ დავინახეთ ფასის ვარდნა, რადგან განპირობებული ემით რომ გერმანიის ესე ვთქვათ ევროპის ცენტრალურმა ბანკმა განაცხადა რომ იგი გაზდის გაამკაცრებს მონეტარულ პოლიტიკას ივნისის ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის კომიტეტზე და ამა ბუნებრივია ევროზონის განსაკუთრებით გერმანიის ესე ვთქვათ სახელმწიფო ობლიგაციებზე დაწოლა განიცადეს და ფასის ვარდნა დავინახეთ. ასევე ოდნავ შემცირებულია ინგლისის ესე ვთქვათ ინგლისის ბრიტანული ძელვადიანი სახელმწიფო ობლიგაციები, ზოგადად მოლოდინი არის რომ ინგლისში წარმოების მაჩვენებლები საკმაოდ დამაჯერებლად გამოიყურება და შეიძლება კიდევ უფრო გაუმჯობესდეს. რაც შეეხება იაპონიას და აზიაში გადავიდეთ, იაპონიაში იაპონური საფონდო ინდექსები ყველაზე შემცირებულია თუ განვითარებულ ეკონომიკებში ვხედავთ, ანუ ამერიკა ყველაზე კარგად გამოიყურება დადების დასში, ევროზონა შეიძლება ითქვას ოდნავ დადების დასაჩვენებს წლის მანძილზე, ხოლო იაპონიის ეკონომიკა თავის საფონდო ინდექსებით კლებაშია, დაახლოებით ინდექსები სადღაც -1.1%-იან დასაჩვენებენ, მიუხედავად იმისა, რომ გასული კვირის მანძილზე ნიკეი 225 სადღაც 1.5%-ით გაიზარდა. ზოგადად იაპონიაში რაც ხდება არის ის, რომ გამოვიდა დაზუსტებული მაჩვენებლები 2018 წლის პირველი კვარტალის ეკონომიკური მაჩვენებლების 0.6% არის ეკონომიკა შემცირებული, ამაზე წინა მიმოხილვებშიც მისაუბრია და ჩვენ უნდა ვთქვათ ის, რომ 2016-17 წლის მანძილზე ამ 8 კვარტლის მანძილზე იაპონიის ეკონომიკა შეიძლება ითქვას შეუქცევად რეჟიმში იზრდებოდა და ეს შეუქცევადი რეჟიმის და სხვა შემცირების შეუქცევადი ეკონომიკურ მასდამ ეს შემცირება აჩვენა 2018 წლის პირველ კვარტალში და ცუდი არის ის, რომ 2018 წლის მეორე კვარტალშიც ეკონომისტები ელოდებიან, რომ იაპონიაში ეკონომიკა ასევე შემცირებას აჩვენებს, რაც შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად რესეციის ნიშნებს იძლევა. ეკონომისტები იძახიან, რომ ჯერ ამაზე გადაჭრით საუბარი საკმაოდ ადრეა, თუმცა თუ ივნისში ეკონომიკური მაჩვენებლები არ გამოსწორდა, შეიძლება მეორე კვარტალშიც მინუსი გამოვიდეს, რაც იაპონიის ეკონომიკისთვის გარკვეულწილად თავისკივილი იქნება. იაპონიის მაკროეკონომისტებს საფრთხელი ექნებათ, რა უნდა გააკეთონ, რომ ეს რესეცია გააჩვენონ, იმ დროს, როდესაც იაპონიაში ყველაზე შერბილებული მონეტარული პოლიტიკა გვაქვს. რაც შეეხება ჩინეთში მესამე კვირაა ჩინეთის ძირითადი საფონდო ინდექსები ცივდება, შანხაი კომპოზიტი 0.3% შემცირდა გასული კვირის მანძილზე და ჩინური საფონდო ინდექსები წლის მანძილზე დაახლოებით 7% არიან შემცირებული 7.2%-ით, რაც ესეთი შეიძლება ითქვას, რომ ჩინეთის საფონდო ბაზრები ძალიან ესეთი ცუდად გამოიყურებიან. ამავდროულად ჩვენ ვიცით, რომ პირველი ივნისიდან ჩინური კომპანიები დაახლოებით 200-მდე ჩინური კომპანია MSCI ინდექსში შევიდა, რაც არის Morgan Stanley-ის განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი, რაც გარკვეულწილად რამაც გააჩნია გარკვეულწილად იმის მოლოდინი, რომ უფრო მეტ ესე ვთქვათ პორტფელიურ ინვესტორებს და ფინანსურ ინვესტორებს მოიზრდა ჩინური კომპანიები, თუმცა ეს არ მოხდა. პირიქით ესე ვთქვათ გაცილებით მეტი ანალიზი მოხდა ჩინური კომპანიის და ინვესტორებმა ამ სხვა კვალიფიცირებული ინვესტორებმა გადაიფიქრეს ჩინურ კომპანიებში ინვესტირების განხორციელება და სწორედაც ამიტომ კიდევ უფრო მეტი ვარდა დავინახეთ ჩინური საფონდო ინდექსების. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკებს, ჩვენ ვიცით, რომ განვითარებად ეკონომიკებში საკმაოდ დიდი ტურბულენტობაა, იყო პრობლემები და არის მექსიკაში, არის პრობლემები არგენტინაში, თურქეთი დაემატა ამ ყველაფერს, ბოლო ხანებში ცოტა ბრაზილიაშიც აირია, თუმცა რამოდენიმე კრიტიკული მოვლენა რო ვთქვათ, რაც გასუკვირას მოხდა, არის ის, რომ მექსიკაში არ გაფორმდა ესე ვთქვათ მექსიკა და ამერიკას და კანადას შორის ეს სავაჭრო ხელშეკრულება და საუბარი არის ის, რომ არის მასზე, რომ სანამ მექსიკაში არ ჩატარდება საპრეზიდენტო არჩევნები და 1 ივლისს არის, მანამდე ეს ვთქვათ არ მოხდება ამ ხელშეკრულებაზე შეთანხმება, იმ დროს როდესაც ამერიკა ყოველდღე ემუქრება მექსიკას იმპორტის ტარიფების გაზრდის, ამავდროულად მექსიკამ ამაზე უპასუხა თქვა, რომ იგიც გაუზდის ესე ვთქვათ ამერიკის პროდუქციის ასე ვთქვათ გადასახადებს, ასევე საკმაოდ დაძაბულობა არგენტინაში, არგენტინამ ხელშეკრულება გააფორმა IMF-თან, IMF-ი აპირებს არგენტინაში სადღაც 50 მილიარდი ჩაასხას, ეკონომიკა გამოასწოროს, თუმცა ეს გარიგებაც არგენტინის ესე ვთქვათ IMF-ის თავარ ბორდს არ დაუმტკიცებია და ნახოთ როგორ განვითარება მოვლენები. ძირითადი განვითარებადი ეკონომიკების ინდექსი დაახლოებით 1%-ით შემცირდა წლის მანძილზეც უარყოფით დასაჩვენებს, იმ დროს როდესაც წლის დასაწყისში განვითარებადი ეკონომიკებზე საკმაოდ ისეთი დადებითი ფსონი კეთდებოდა. ძირითადი პორტფელიური ინვესტორები წეხდნენ, რომ შეიძლება ესე ვთქვათ 2018 წელს საკმაოდ კარგი პერფორმანსი ეჩვენებინა განვითარებადი ეკონომიკის ინდექსს, მაგრამ როგორც ვთქვათ, ეს ნაკლებად ხდება. მადლობა გოგა მელიქიძეს. კალტენდაგარდის საბიუჯეტო მიმართულების ხელმძღვანელს. ჩვენ კიდევ ერთი ქვეყნით, იდეაში კონტინენტით და ეკონომიკით შევავსებთ მის ანალიტიკას. მოქნილობა, ღიაობა და კონკურენტუნარიანობა. ეს არის ის მთავარი მახასიათებლები, რითაც ავსტრალიამ ასე ვთქვათ, თავისი ეკონომიკის სწორი პოზიციონირებისთვის გამოიყენა.
ეკონომიკის მართვის ეს განსაკუთრებული მიდგომა, პრინციპები და ღირებულებები მას სრულად უნიკალურს აღწევს საიმისოდ, რომ 26 წლის განმავლობაში არც ერთ ეტაპზე ამ ეკონომიკის კლება არ დაფიქსირებულა. მოდი მე აღარ გავაგრძელებ მეც, გარდა ერთისა, რომ მუდმივად ზდადი ბოლო წლების ეკონომიკის შესახებ უფრო მეც ტრადიციულად მარიამ ადამია და ანუკა ჯოხაძე გვეთქვიან, მე მოგესალმებით მეგობრებო. დილა მშვიდობის. ავსტრალიას თქვენი ინტერესის სფეროში მოხდა. მარიამ გისმენ. გიორგი, სანამ უშუალოდ ეკონომიკურ მაჩვენებლებზე გადავალ, მანამდე გეტყვით, რომ ავსტრალია დახვეწილი ეკონომიკური პოლიტიკის დამსახურებით ეკონომიკური განვითარების ორგანიზაციის Better Life Index-ის რეიტინგში წლების განმავლობაში მსოფლიოში ყველაზე ბედნიერი ქვეყნის სტატუსი ინარჩუნებს. ქვეყნის მოსახლეობის 84% პოზიტიურადაა განწყობილი ქვეყნის პოლიტიკური თუ ეკონომიკური მდგომარეობის მიმართ. ავსტრალიის მთლიანი შიდა პროდუქტი ერთ სულ მოსახლეზე მსოფლიო ბანკის შეფასებით 2012 წელს 44472 დოლარს შეადგენდა. ამ მაჩვენებლით კი იმ დროისათვის ქვეყანა მთელს მსოფლიოში მე-9 ადგილს იკავებდა, ხოლო ყველაზე მზარდი ეკონომიკის მქონე ქვეყნებს შორის ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგ მეორე ქვეყანა იყო. ავსტრალია განვითარებულ ეკონომიკურ პოლიტიკასთან ერთად აქტიური საგარეო ვაჭრობითაც გამოირჩევა. სასაქონლო ექსპორტი ქვეყნის მთლიანი შიდა პროდუქტის 20% შეადგენს. კერძოდ სოფლის მეურნეობის პროდუქციის 70%, მათ შორის რძე, ხორცი და სხვა საქონელი საზღვარგარეთ იყიდება. ასევე ექსპორტირებულია მინერალური ნედლეულის 80%, რითაც ავსტრალია ნამდვილად მდიდარია. ქვეყანაში დიდი ყურადღება ექცევა ბუნებრივი რესურსების, რაც შეიძლება რაციონალურად გამოყენებას. ფუნქციონირებს ურანის, ოქროს, რკინის, ტიტანის, ქვანახშირის, სპილენძის, ნიკელის, ტყვიისა და თუთიის საბადოები. სწორედ ამიტომ ავსტრალიას ხშირად მსოფლიოს სიმდიდრესაც უწოდებენ. ავსტრალიის ეკონომიკური პოლიტიკის დეტალები კი უკვე ჩვენს მიერ მომზადებულ სიუჟეტში ვნახოთ. წარმატებული ცვლილებები, რაც ავსტრალიის ეკონომიკაში განხორციელდა, ამტკიცებს, რომ ქვეყანა ინვესტიციების ბუმის ახალ ეტაპზე გადადის. ამბობს ავსტრალიის მთავარი ფინანსისტი სკოტ მორისონი, რომელიც აღნიშნავს, რომ ავსტრალიის ეკონომიკას ბუნებრივი რესურსების სიმდიდრე მისცა საშუალება გაეგრძელებინა 25 წლიანი სერია რეცესიის გარეშე. უწყვეტი ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით კი ავსტრალია ჰოლანდიის რეკორდსაც მიუახლოვდა. ასევე სწრაფი ზრდა შეინიშნება სოფლის მეურნეობაშიც. რაც შეეხება რკინის და ნახშირის ექსპორტს, ამ მხრივ ავსტრალია უპირობო ლიდერია. წლების მანძილზე ავსტრალიისთვის ჩინეთი ერთ-ერთი მთავარი სავაჭრო პარტნიორი იყო. თუმცა ბოლო პერიოდში ჩინეთის მოთხოვნა ენერგორესურსებზე აღარ არის ისეთი ჭარბი, როგორიც ის 20 წლის მანძილზე იყო. ანუ ჩინეთიდან შემცირებულმა მოთხოვნამ გარკვეულწილად ზიანიც კი მიაყენა ავსტრალიის ეკონომიკას. ავსტრალიის მთლიანი შიდა პროდუქტის 70.3% მომსახურების სფეროზე მოდის. მნიშვნელოვან მიმართულებებად კი ტურიზმი და განათლება სახელდება. მაგალითად 2008 წლის მონაცემებით ქვეყნის მთლიან შემოსავლებში განათლებიდან მიღებულმა შემოსავლების წილმა ტურიზმის წილს მნიშვნელოვნად გადააჭარბა, ხოლო ქვეყანაში არსებულ 40 უნივერსიტეტში დაახლოებით 600,000 უცხოელი სტუდენტი სწავლობს. სწავლების საფასური კი ამერიკის შეერთებულ შტატებსა და გერმანიასთან შედარებით 40%-ით ნაკლებია. ავსტრალიის ბუნება ტურისტებს მთელი მსოფლიოდან იზიდავს. მათი რიცხვი ჯერ კიდევ 2012 წელს 5 მილიონს გაუტოლდა, ხოლო ბოლო მონაცემებით მათი რიცხვი 9 მილიონს აჭარბებს. ეს რიცხვი კი წლიდან წლამდე იზრდება. ბუნებრივი რესურსების რაციონალური გამოყენება, განათლების ექსპორტი და ტურიზმის მზარდი როლი მთლიან ეკონომიკაში. ამ მიდგომებმა ქვეყანა მიიყვანა იქამდე, რომ ის უკვე 103 კვარტალია ზედიზედ იზრდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის ეკონომიკა 26 წელია არ შემცირებულა და მუდმივად იზრდება. ავსტრალიის ეკონომიკურ განვითარებაზე საუბრისას უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ეკონომიკურ სტაბილურობას ავსტრალია წლების განმავლობაში ინარჩუნებს და მაშინაც კი, როცა მსოფლიოში გლობალური კრიზისი მძვინვარებდა, ქვეყანამ რეცესიის თავიდან ნაცილება მაინც მოახერხა. ავსტრალიის მთავრობას კარგად აქვს გაცნობიერებული ადგილობრივი მოსახლეობის კეთილდღეობისთვის მნიშვნელოვანი ფაქტორები, რომლებსაც მართვის პროცესებში ყველაზე დიდი ყურადღება ეთმობა. ავსტრალიის სავაჭრო და საინვესტიციო ურთიერთობები მუდმივად ფართოვდება, რომლის მაგალითიცაა სხვადასხვა ქვეყნებთან
თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებების არსებობა, რომლის საშუალებითაც ქვეყანა მაქსიმალურად იყენებს ავსტრალიაში არსებულ რესურსს. სწორედ რესურსების სწორი განაწილების და ქვეყანაში ეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნების დამსახურებაა ის, რომ ქვეყანა უწყვეტი განვითარების გზას უკვე წლებია ადგას. მადლობა დიდი ჩვენს მეგობრებს და კოლეგებს საინტერესო წარდგენისთვის. ველით თქვენგან სიახლეებს ზუსტად ერთ კვირაში, მანამდე კი წარმატებულ სამუშაო დღეს გისურვებთ. ჩვენ ახლა გავალთ მოკლე რეკლამაზე და სულ რამდენიმე წუთში ალბათ ეკონომისტებისთვის ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თემით დაგიბრუნდებით. გუშინ საქსტატმა ბევრი ინფორმაცია დაგვახვალა, მათ შორის პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებთან დაკავშირებითაც. გუშინ წინასევე იყო პრეზენტაცია, რომელიც გააკეთა საქსტატის აღმასრულებელმა დირექტორმა გოგიტა თოდორაძე, მის იქნება ჩვენი სტუმარი. სულ რამდენიმე წუთში ჩვენი საუბრის თემა იქნება პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში ეთერში ვართ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გადაცემის გენერალური სპონსორია ნოვა, წარმოება, იმპორტი, ექსპორტი. ნოვა 11 წელი თქვენს გვერდით. გადაცემის სპონსორია ახალი ნათება, ყველაფერი ერთ სივრცეში, ფორუმი, ავეჯის ახალი სალონი. გადაცემის სპონსორია გალფ კლუბი. მიიღეთ ფასდაკლება საწვავზე და ისარგებლეთ პრივილეგიებით. გადაცემის სპონსორია ავერსის მტრადი ბარათი, რომელიც გაძლევთ ჩანს აიხდინოთ ნებისმიერი სურვილი. საქსტატმა გუშინ 2018 წლის პირველ კვარტალში ქვეყანაში შემოსული უცხოური ინვესტიციების სტატისტიკა გამოაქვეყნა. დიდად კარგად არ გვაქვს საქმე წინასწარი მონაცემებით. 2018 წლის პირველ კვარტალში ქვეყანაში 279,300,000 ამერიკული დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოვიდა. პირველ კვარტალში ყველაზე მეტი პირდაპირ უცხოური ინვესტიცია საფინანსო სექტორშია განხორციელებული და ის შეადგენს 110,600,000 ამერიკულ დოლარს, რაც მთლიანი პირდაპირ უცხოური ინვესტიციების თითქმის 40%-ია. მეორე ადგილზე კი მშენებლობის სექტორია 69,100,000 დოლარით, მესამეზე კი დაუმუშავებელი მრეწველობის სექტორი 40,200,000 დოლარით. კონკრეტულად რა მიმართულებებით არის შემცირება, რამ განაპირობა ეს და რას ველოდებით გოგიტა თოდრაძე, საქსტატის აღმასრულებელ დირექტორს მასპინძლობთ ამ კითხვებზე პასუხის მისაღებად. მოგესალმებით, ბატონ გოგიტა, მადლობა. მოგესალმებით. თქვენ გუშინ ახსენით რამდენიმე ფაქტორი, ერთგვარი გადანაცვლებები, მათ შორის რამაც გამოიწვია ეს ცვლილებები, გთხოვთ გვაინტერესებს ნაწილი იმ პრეზენტაციიდან, ასე ვთქვათ, რაც გუშინ გამართეთ სტატისტიკის ეროვნულ სამსახურში. როგორც მოგეხსენებათ, დაახლოებით 33%-იანი შემცირება გვაქვს წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით და ამის გამოწვევის სამი ძირითადი მიზეზი შეიძლება დავსახელოთ. პირველი გახლავთ არარეზიდენტის საკუთრებაში არსებული კომპანიების გარკვეული ნაწილის რამოდენიმე კომპანიას ეხება ძირითადად ეს გადასვლა
საქართველოს რეზიდენტის საკუთრებაში, ანუ ჩვენმა რეზიდენტებმა შეიძინა კომპანიების გარკვეული რაოდენობა აღნიშნული კვარტალის განმავლობაში. მეორე გახლავთ ის, რომ ჩვენ ამ კომპანიების დასახელების უფლება არ გვაქვს. სამწუხაროდ ეს ჩვენი კონფიდენციალობისგან შეგვიძლია დარგებზე ვისაუბროთ და გითხრათ, მაგალითად აქვე გეტყვით, რომ ეს გახლავთ ტრანსპორტისა და კავშირგაბმულობის დარგი, უძრავი ქონების დარგი. თუ დავაკვირდებით დარგობრივ სტრუქტურას, აი სწორედ აღნიშნულ დარგებში არის დაფიქსირებული მნიშვნელოვანი შემცირება. მაგალითად 142 მილიონი ამერიკული დოლარი რო იყო ტრანსპორტისა და კავშირგაბმულობის დარგში, ეს გახდა მინუსით უკვე დაახლოებით 16 მილიონი. უძრავ ქონებაში როცა იყო 80 მილიონი, ესეც შემცირდა რადიკალურად, ესაც მინუს ნიშნით დაფიქსირდა. მეორე მნიშვნელოვანი მიზეზი გახლავთ პირდაპირ ინვესტორის მიმართ სასესხო ვალდებულების სესხის დაფარვა, რაც გარკვეულწილად განაპირობა ზუსტად არარეზიდენტის საკუთრებიდან რეზიდენტის საკუთრებაში გადმოსვლამაც. აქაც რამდენიმე კომპანიასთან გვაქვს საქმე და დაახლოებით ამ სესხის დაფარვის მოცულობა FDI 90-91 მილიონი ამერიკული დოლარი შეამცირა. რაც შეეხება პირველ მიზეზს, შემცირება იყო დაახლოებით მოცულობით 47 მილიონი ამერიკული დოლარის ფარგლებში და მესამე მნიშვნელოვანი მიზეზი გახლავთ ის, რომ ტრანსპორტის დარგში რამდენიმე მსხვილი პროექტი მილევად რეჟიმშია, მიწურულს უახლოვდება, ბუნებრივია ეს განაპირობებს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ამოწურვას შემდეგ კვარტლებში ამ დარგში, ამ პროექტებიდან გამომდინარე, უფრო დაბალ ინვესტიციებს შესაძლოა ველოდოთ. დასახელებას არ გთხოვთ, თუმცა მაინტერესებს რომელი ან რამდენი და ყველაზე მაქსიმალური მსხვილი საინვესტიციო მოცულობა რა იყო პირველი კვარტლის მონაცემებით. კონკრეტული კომპანია შეიძლება არ დავასახოთ, მაგრამ აი დაახლოებით რაოდენობრივ ზედაზღვარს რამდენი უახლოვდება. თითოეული კომპანია ეს ჯამი როგორც მოგეხსენება 280 მილიონი იყო, სამწუხაროდ ეს ინფორმაცია თან არ მაქვს კომპანიების მიხედვით რამდენი არის, ასე ვთქვათ. თუმცა მსხვილი ტოპ 20 დამსაქმებელი არა რეიტინგის დალაგებით ეს უკვე ცნობილია და ორი დღეა ტირაჟირებს უკვე. აქ არის მაქტიკომი, აქ არის RMG კუპერი, აქ გახლავთ IDS ბორჯომი, რა თქმა უნდა, აქ არის BP ჯგუფი და ასე შემდეგ. ძირითადად საუბარია ინფრასტრუქტურულ პროექტებზე და და საფინანსო სექტორზე ასევე. საფინანსო სექტორზე ასევე. თუ ნახავთ, აი საფინანსო სექტორში განხორციელებული ინვესტიციების მოცულობა დაახლოებით 40-42%-ით არის გაზრდილი. ბატონო, მოგით, აიგივე თქვენ რო ბრძანეთ 47 მილიონი დოლარიანი ნაწილი, როცა საწარმო გადამოვიდა და გახდა რეზიდენტი და იყო არარეზიდენტის საკუთრებაში, ხა ცოტა კოლმეურნეობის თავმჯდომარესავით რო არ გამოგვივიდეს, ანუ საუბარია საკმაოდ მსხვილ ნასყიდობაზე, რომელიც მოხდა მე მგონი საქართველოს დამოუკიდებელ ისტორიაში, საუბარია 154 მილიონიანი გარიგება, რაც მოხდა ჯეოსელთან დაკავშირებით, ალბათ ეს ერთ-ერთი კომპონენტთაგანი იქნებოდა. რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ასახულია, რა თქმა უნდა, ამანაც გარკვეული გავლენა ამ ყველაფერზე. ბუნებრივია ეს, საზოგადოებისთვის ცნობილია ეს ფაქტიც. კარგი. და რას ნიშნავს არარეზიდენტი პირდაპირ ინვესტორების მიმართ სასესხო დავალიანების დაფორმას? მე ბმას ამასთან ხედავ, ცხადია, ეს თქვენგანაც ახსნილია, გულისხმობ პრეზიდენტის საკუთრებაში გადმოსვლას. ეს ის ხო სასესხო დავალიანება გაფორმებული ორ სუბიექტ შორის, რომელიც დაიფარა? დიახ, მაგალითად, კომპანია ეკუთვნოდა თურქეთს, პირობითად ეკუთვნოდა თურქეთს და შესაბამისად საქართველოს რეზიდენტმა როცა შეიძინა ის პარალელურად ამ კომპანიის მიმართ არსებობდა დავალიანება და ის დაფარა ან წინსწრებით, ან გრაფიკის მიხედვით. არ აქვს ამას არსებითი მნიშვნელობა და შესაბამისად ის თანხა FDI-ის მოცულობას აკდება. გამომდინარე იქიდან სრულ პროექტებთან დაკავშირებით ჩვენც ადრე საუბრობდით, რომ ისინი მილევად რეჟიმში იყვნენ და სრულდებოდნენ, ნიშნავს თუ არა ეს იმას, რომ წინასწარი პროგნოზი თუ კი რაიმეს გაკეთება შეგვიძლია, ეს საკმაოდ გავლენას იქონიებს FDI-ზე მომავალ თვეებშიც და კვარტლებშიც განსაზღვრისას. იმიტომ რომ სხვა ესეთი მასშტაბური პროექტი იწყება, მაგრამ ჯერჯერობით ასე ვთქვათ აქტიურ ფაზაში შესული არ არის. ბუნებრივია, როგორც მოგეხსენებათ, განსაკუთრებით კვარტალურ მონაცემებზე ეს ნამდვილად მოახდენს გავლენას. წლიურ ჭრილში დიდი გავლენა ვერ იქნება, დიდი ცვლილებები, მაგრამ კვარტალურ ჭრილში არის პროექტები, როდესაც ერთ კვარტალში შეიძლება ჩავარდეს ძალიან დიდი მოცულობა ინვესტიციების და შემდეგ მილევადი რეჟიმია და შესაბამისად მცირდება მისი მოცულობა და FDI-ის კვარტალურ განაწილებაზე ნამდვილად ახდენს გავლენას. მართლა ვზანებთ ეს გარკვეულ გავლენას მოახდენს
შენ გოგიდა უმსხვილესი ინვესტორი ქვეყნებიც არ იცვლებიან მსგავსად იმ ტოპოცეულისა, არარეიტინგულად დალაგებულისა. გულისხმობ, რომ ეს არის გაერთიანებული სამეფო, აზერბაიჯანი, შეერთებული შტატები, ნიდერლანდები და ჩინეთი. არის თუ არა, თუ შეგვიძლია უფრო ჩაშლა, რომ აი რას ნიშნავს, რომ არის მაგალითად გაერთიანებული სამეფო. ნიშნავს თუ არა, რომ ეს არის პირდაპირ მაგალითად საფინანსო სექტორთან, ჩვენს კომერციულ ბანკებთან, რომლებიც დალისტულები არიან ლონდონის საფონდო ბირჟაზე. გაერთიანებული სამეფო ამ შემთხვევაში ძირითადად საფინანსო სექტორის წარმოდგენილი. რაც შეეხება სტრუქტურაში, რადიკალურად თვისობრივად განსხვავებული სურათია წინა წლის პირველ კვარტალთან შედარებით. აი ჩინეთის წილი მაგალითად მნიშვნელოვნად არის გაზრდილი. დაახლოებით 7 მილიონი იყო პირდაპირ უცხოური ინვესტიციები ჩინეთიდან და გახდა დაახლოებით 42 მილიონი ამერიკული დოლარი. აზერბაიჯანის წილი 23-დან 18%-მდე შემცირდა სტრუქტურაში და გამომდინარე აქედან, ეს ცხრილების ანალიზიც გვაძლევს ამის შესაძლებლობას, რომ საფინანსო სექტორი გაზრდილია 42%-ით, საფინანსო სექტორში განხორციელებული ინვესტიციები შესაბამისად გაერთიანებული სამეფოს წილი გაორმაგებულია დაახლოებით 18% იყო და 40%-ის ფარგლებშია სტრუქტურაში. გაერთიანებული სამეფოს შემთხვევაში შემოხსენით რაში მდგომარეობდება. აი ჩინეთის შემთხვევაში მაინტერესებს უბრალოდ ზრდას ერთი კომპანიები და ერთი პროექტები განსაზღვრავენ ხშირ შემთხვევაში. ამის შესახებ არ მაქვს ინფორმაცია სამწუხაროდ. ჯამურად ვუყურებთ. დიახ. კი ბატონო. და ბოლოსკენ მაინტერესებს ესეთი თემა. გასაგებია, რომ წლიურ ჭრილში ეს ნაკლებ ასახვას პოვებს, მაგრამ პროგნოზიდან გამომდინარე, მაგალითად უკაცრავად ფაქტიურიდან გამომდინარე, გამოჩნდა დარგები ბატონო გოგიტა, რომელიც არათუმილევად ინვესტიციები გაედინება. იმ დარგებიდან მაგალითად არის სოფლის მეურნეობა 700.000 ესე იყო მე მგონი იყო სოფლის მეურნეობა ზოგადად მინდა გითხრათ რომ დამეთანხმებით ინვესტიციებში არც ისე მნიშვნელოვანი წილი აქვს ზოგადად და დინამიკასაც თუ დავაკვირდებით ძალიან დაბალი მონაცემებია. უფრო აქტუალიზაცია გახდა ტრანსპორტისა და კავშირგამოვლობის დარგი, რომელიც ყოველთვის იყო, ასე ვთქვათ, ავანგარდში და ლიდერი და ამ კვარტლიდან უკვე საკმაოდ დათმო პოზიციები. თქვენი პირადი პროგნოზი, რომელიც ცოტა უმადური ამბავია, მომავალ თვეებში ეს სექტორი მას შემდეგ რაც გადაჯგუფება მოხდა რეზიდენტის სტატუსზე და სასიცოცხლო ხელშეკრულებების ნაწილის დახურულია, შეგვიძლია თქვათ, რომ ისინი დაიბრუნებენ ლიდერობას და დომინანტობას გულისხმობ კომუნიკაციების სექტორში. ცოტა ძალიან რთული საქმეა, იმიტომ რომ ზოგადად FDI ძალიან რთული პროგნოზირებადია. შეიძლება უცებ მოხდეს რაღაც ერთ თვეში და ქვეყანაში შემოვიდეს რამდენიმე ასეული მილიონი დოლარის ინვესტიცია. ამიტომ ასე ვთქვათ, ჩემი სუბიექტური შეფასება შეიძლება პირიქით საზოგადოების შეცდომაში შეყვანის საშიშროება. ალბათ მთავარი მოპასუხე ამ თემაზე მაინც ეკონომიკის სამინისტროა, რომელიც ძირითადად ყვეტყვის იმ პროექტებთან დაკავშირებით, რაც ხორციელდება და რაც შეიძლება იყოს საფუძველი ნაკადების დინების. ნამდვილად ვთქვათ. კიდევ ერთ ანგარიშთან დაკავშირებით მინდა დავსვიკითხო, რომელიც დაახლოებით 2 კვირის წინ დასაქმებასთან დაკავშირებულ საქსტატის შედეგებს უკავშირდებოდა, რომ კაკულია ყვავდა სტუმრად, რომ თან დაკავშირებითაც თქვენს გქონდათ საპარლამენტო განხილვისას მასთან საუბარი ის მოგვიანებით საქმის კურსშიც აღნიშნავდა და გუშინაც ეთერში კიდევ ერთხელ გაიმეორა, რომ დასაქმების სტატისტიკური მაჩვენებლები რეალობასთან არ არის ახლოს. თვითდასაქმებულების გადახედვის თემაზეც ისაუბრა კომიტეტი. თქვენთანაც იყო მაშინ ასეთი პრეტენზია, რომ რატომ არ ფიქსირდება თუნდაც პოზიცია, რომ ეს შესაძლებელი გვაქვს. ანუ გასაგებია, რომ არსებული წესების მიხედვით ხდება აღწერა და აღრიცხვა, მაგრამ საკითხი დგას თუ არა დღეს სტატისტიკის სამსახურში იმასთან დაკავშირებით, რომ მეთოდოლოგია გადაიხედოს, ან რაიმე ცვლილება მოხდეს იმისთვის, რომ უფრო მეტად რეალისტური იყოს თუნდაც უმუშევრობის მაჩვენებლები. ამასთან დაკავშირებით მე არაერთხელ გავაკეთე კომენტარი, მათ შორის ქუთაისში პარლამენტში პლენარულ სტომაზეც გავეცი პასუხი კომიტეტს. საქსტატი ხელმძღვანელობს შრომის საერთაშორისო მეთოდოლოგიის მიერ შემოთავაზებული რეკომენდაციით.
ნამდვილად დგას დღის წესრიგში თვითდასაქმებულთა გადაკვალიფიცირების საკითხი. თუმცა ეს ჯერ მიღებული არ არის. აი მაგალითად ოქტომბერში ჟენევაში იმართება ამასთან დაკავშირებითაც კონფერენცია, შრომის სტატისტიკოსთა კონფერენცია და დღის წესრიგში დგას ეს საკითხი. საქმსტატი მზადყოფნას გამოხატავს, როდესაც იქნება მიღებული ეს რეზოლუცია და ეს მეთოდოლოგია, ჩვენ მაშინვე დავიწყებთ გადასვლას ამ ახალ მეთოდოლოგიაზე, გადავალთ ამ ახალ რელსებზე. მაგრამ ეხლა ჩვენ ნამდვილად თავად რომ მივიღოთ ასეთი გადაწყვეტილება. იმიტომ რომ ელემენტარულად ფიქრობთ რომ ეხლა იგივე ეკონომიკის სამინისტროს საკანონმდებლო ორგანოს მთავრობას ჭირდებოდეს მონაცემები, რომელიც გარდა იმ საერთაშორისო მეთოდოლოგიისა და საერთაშორისო აღიარებული მეთოდოლოგიისა, თუნდაც შიდა მოხმარებისთვის მთავრობას მისცემს საქმსტატი არ აკეთებს და არც ერთი სტატისტიკის უწყება არ აკეთებს, არ ერგება კონკრეტულ სამიზნე, ასე ვთქვათ, კონკრეტულ ჯგუფებს. შეიძლება მაშინ პირობითად ერთ-ერთ სამინისტროს კონდეს სხვა რაღაცა მოთხოვნა, ჩვენ შეგვიძლია დაუმუშავოთ ეს ინფორმაცია, მაგრამ ასეთი მაკროეკონომიკური მაჩვენებლის შეცვლასთან დაკავშირებით ჩვენ ვერ მივიღებთ გადაწყვეტილებას. ჩვენ მივსდებთ იმ საერთაშორისო ინსტიტუტების მიერ შემოთავაზებულ კურსს. უფრო მეცაც გეტყვით, თუ ამის მიზეზი იქნება უმუშევრობის დონის გაზრდა, მაგალითად ამ მეთოდოლოგიის ცვლილების, ამაზეც ვერ ვიტყვი ცალსახა პასუხს, რადგანაც საპილოტო ქვეყნებში ჩატარდა მსგავსი ტიპის კვლევები, რომელიც ითვალისწინებდა იმას, რომ მაგალითად თვითდასაქმებულად არ ჩაითვლებოდა პიროვნება, რომელსაც საკუთარ მამულში მოჰყავდა პროდუქცია და არ იყო ბაზარზე ორიენტირებული. ამან ასე ვთქვათ, არა თუ გაზარდა უმუშევრობის დონე, არამედ დატოვა უცვლელი, მაგრამ შეამცირა დასაქმების დონე, რაც წარმოადგენს დასაქმებულთა წილს 15 წლისა და უფრო ასაკის მოსახლეობას. რაიმე სხვა კლასიფიკატორების გადახედვა საერთაშორისო ორგანიზაციას რა თქვი? ანუ თუ უმუშევრობა არ გაიზარდა, მაგრამ დასაქმებულთა რაოდენობა ანუ ეკონომიკურად არააქტიურ კატეგორიაში გადავიდა და შესაბამისად უმუშევრობის დონე არ გაიზარდა, უმუშევრთა რაოდენობა შემცირდა და შესაბამისად უმუშევრობის დონე შემცირდა. თორემ დასაქმების დონე შემცირდა, თორემ უმუშევრთა რაოდენობა თითქმის უცვლელი დარჩა. ანუ მოლოდინი რომ ეს მნიშვნელოვნად გაზრდის უმუშევრობის დონეს. აი აქ ხომ მარტო რიცხვებზე არ არის, ყოველთვის საპარლამენტო განხილვისას არ იყო კონკრეტულად აი რაღაცა პროცენტებთან დაკავშირებით. მე კონკრეტული ჩვენი სამოქმედო გეგმა შევთავაზე, მათ შორის პარლამენტს ამასთან დაკავშირებით, რომელიც მათ მიიღეს ცნობად და შესაბამისად. გეგმავთ თუ არა რაიმე სხვა ისეთი კლასიფიკატორის გადახედვას, მსოფლიო პრაქტიკის და ან რეკომენდაციების გათვალისწინებით, რომელმაც შეიძლება აღრიცხვიანობა და შესაბამისად შიდა ინსტრუქციები ისე შეცვალოს, რომ ეს დრამატულად აისახოს საბოლოო შედეგზე. რაც სინქრონში შეიძლება იყოს საერთაშორისო პრაქტიკასთან. რა თქმა უნდა, გეგმავთ. რა მიმართულებითი გეგმა? მაგალითად, მომავალი წლიდან ჩვენ გეგმავთ დაუშვათ ახალ მეთოდოლოგიაზე გადავიყვანოთ ეროვნული ანგარიშები. მოგეხსენებათ, დღეს SNA 93-ის მოდელს ვიყენებთ და SNA 2008-ის მოდელზე უნდა გადავერთოთ, რამაც გარკვეული გავლენა შეიძლება მოახდინოს ისეთ მაკროეკონომიკურ მაჩვენებლის მოცულობაზე, როგორც ამ თლიანი შიდა პროდუქტი და თლიანი ეროვნული შემოსავალი. ამასთან დაკავშირებით უკვე 2 წელია დაახლოებით მოსამზადებელი სამუშაოებს ვახორციელებთ და ნამდვილად გეგმავთ ამას. და ანუ ბატონო, სწორად გაიგეთ თუ არა, 2019 წლიდან ჩვენ შესაძლოა ახალი მეთოდით კალკულირება გავაკეთოთ. რა თქმა უნდა, ახალი მეთოდით, ოღონდ ეს არ ნიშნავს ჩვენ მეთოდს, ეს არის საერთაშორისო ადაპტირებული საერთაშორისო. რა თქმა უნდა, უბრალოდ ჩვენ საქართველოს ცოტა დააგვიანდა ამ მეთოდოლოგიაზე გადასვლა. და ეს 2019 წლიდან უკვე 2019 წლიდან ჩვენ უკვე გადავალთ აღნიშნულ მეთოდზე. ყველა საფუძველი ამისთვის არსებობს. მადლობა სტუმრობისთვის, გოგიტა თოდრაძე, საქმსტატის აღმასრულებელ დირექტორს, სტუმარს გავაცილებ და სულ მალე რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. თბილისში საზოგადოებრივი საპირფარეშოების მოწყობა სულ მალე უნდა დასრულდეს. 30 ლოკაციაზე რეტერატი აღჭურვილი იქნება უახლესი და თანამედროვე ტექნოლოგიებით. სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია Citybox-ი ახორციელებს. ამ თემის დეტალებზე თათია ჩაფიჩაძე გვერდება სტუმართან ერთად. სასაუბროთ თათია დილამშვიდობის მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის მივესალმები მაყურებელს. ტურისტებისთვის სრულფასოვანი მომსახურების საკითხზე გამართულ დისკუსიებში უკვე ძალიან ბევრი წელია ლაპარაკია პრობლემაზე, რომელსაც ქალაქში საზოგადოებრივი ტუალეტების არარსებობა
შესაძლებლობა ქვია. ეს ერთი შეხედვით თითქოს არც ისე მნიშვნელოვანი თემა მთავარი უკმაყოფილების მიზეზია ჩამოსული სტუმრებისთვის და პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ არა მხოლოდ მათთვის. როგორც გაირკვა გვიან, მაგრამ მერიამეც გაიგო ამ წუხილის შესახებ და 2017 წლის სექტემბერში შესაბამის აუქციონიც გამართა, სადაც გამარჯვებული კომპანია გახდათ კონსალტინგ გრუპსი, რომელმაც მას შემდეგ სხვათა შორის რებრენდინგი განიცადა და დღეს უკვე City Box-ის სახელით არის რეგისტრირებული. პირობების მიხედვით აუქციონში გამარჯვებულ კომპანიას თბილისის მერიამ 20 წლიანი სარგებლობის უფლებით მხოლოდ მიწა გადასცა, ხოლო საპირფარეშოების მოწყობის ვადად 2017 წლის ბოლო დაასახელა, თუმცა წლის ბოლომდე ქალაქში საპირფარეშოები როგორც კომპანიაში აცხადებენ, მათგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო ვერ მოესწრო და 30 ლოკაციაზე ტუალეტები ივლისის ბოლომდე დასრულდება. City Box-ის დირექტორი ეკატერინე თორდიაკ სტუმრობს საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მადლობა რომ ხართ უკაცრავად დილიდან ჩვენთან ერთად. პირველ რიგში ვახსენე რომ რებრენდინგი განიცადა კომპანია მას შემდეგ რაც ტენდერში გაიმარჯვეთ, რომ გითხრათ მე როგორც მოვიძიე ინფორმაცია აქამდე იყო ირანული 50%-იანი მფლობელი, დღესდღეობით ვინ არის მესაკუთრე ამ კომპანიის, რა ინვესტიცია იდება, სადაური ინვესტიცია და რა გამოცდილება გაქვთ ამ სფეროში. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მოგახსენებთ რომ ჩვენი ჯგუფი წარმოადგენს კას გრუპ ჯორჯიას, რომელსაც აქვს რამდენიმე წარმატებული პროექტი, მათ შორის სამშენებლო დეველოპერული მომსახურების სფეროში და სხვადასხვა სახელმწიფო პროექტებშიც მონაწილეობთ. ერთ-ერთი პროექტი, რომელთაც დავინტერესდით, გახლავთ სწორედ საზოგადოებრივი რეტერატების მოწყობა თბილისის მასშტაბით ამ ეტაპზე. ჩვენმა კომპანიამ შეიძინა კონსალტინგ გრუპის 100%-იანი წილი. დამფუძნებელი გახლავთ ებრაელი ბიზნესმენი ხანო ჰეინრიხ კასი, რომელიც წარმატებულად უკვე 2 წელია საქმიანობს ქართულ ბაზარზე. ჩვენ განვახორციელებთ აღნიშნული კომპანიის რებრენდინგი, როგორც უკვე და რას თავაზობთ თბილისის მოსახლეობას და მის ჩამოსულ სტუმრებს ეს ვახსენე რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი პრობლემაა, რომელიც ძალიან ბევრი წელია ვერ გადაიჭრა. რა ტიპის საზოგადოებრივი საპირფარეშოების მოწყობა იგეგმება და ასევე რატომ გადავათ და ასე ვთქვათ, რა იყო მთავარი პრობლემა? კომპანია City Box-ი, როგორც ახსენეთ, გახდა გამარჯვებული თბილისის მერიის ქონების მართვის სააგენტოს მიერ გამოცხადებულ აუქციონში და მოიპოვა უფლება და იკისრა ვალდებულება თბილისის მასშტაბით 30 ცენტრალურ და ხალხმრავალ ლოკაციებზე განათავსოს თანამედროვე საერთაშორისო სტანდარტის შესაბამისი საზოგადოებრივი რეტერატი, რომელიც აღჭურვილი იქნება უახლესი და თანამედროვე ტექნოლოგიებით და ავტომატიზებული სისტემით, კერძოდ იქნება ანტივანდალური თვითმწმენდი ფუნქციით, ადაპტირებული იქნება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, მოეწყობა ბავშვის გამოსაცვლელი მაგიდა, რომელიც დამზადებული ანტიბაქტერიული მასალისგან, იქნება პირველადი ჰიგიენის მოხმარების ნივთები და იქნება ყველა ის კომფორტი მომსახურებისთვის და სარგებლობისთვის, იფუნქციონირებს უმაღლესი სტანდარტის ჰიგიენისა და სისუფთავის ნორმების დაცვა. ნახეთ ამ პროექტების რენდერები, რომელიც ნამდვილად კარგად გამოიყურება. რა ჯდება ჯამური ინვესტიცია რა არის და როგორც ვიცით, თქვენმა განსაზღვროთ შემდგომ ღირებულებას, თუ არის განსაზღვრული ფასი? ინვესტიცია 30 ლოკაციაზე, 30 რეტერატის დამზადებისთვის განისაზღვრა დაახლოებით 2.5 მილიონი დოლარის ოდენობით. საჭიროებიდან გამომდინარე, მერიის შესაბამის სამსახურებთან ურთიერთთანამშრომლობით განვიხილავთ ლოკაციების დამატების შესაძლებლობას. ამ ეტაპზე არ გვაქვს ზუსტად თანხა განსაზღვრული, თუმცა ნამდვილად ეს რეტერატები იქნება განსხვავებული არსებული საპირფარეშოებისგან მისი ხარისხითა და ტექნიკური მონაცემებით, თუმცა რა თქმა უნდა ვითვალისწინებთ ქართულ რეალობას, ეკონომიკურ მდგომარეობას და ნამდვილად ყოველთვის ხელმისაწვდომი ფასი. ახსენეთ, რომ შეიძლება კიდევ გაიზარდოს რაოდენობა, რომ ამაზეც მოლაპარაკება და სხვადასხვა ლოკაციები კიდევ შეიძლება აითვისოთ. აუცილებლად, იმიტომ რომ ამის საჭიროებას უხედავთ და ეს იგივე პირობებით ვთქვათ მიწის გადაცემის სანაცვლოდ 20 აუქციონზე ისევ გამოცხადდება თავისუფლად ვაჭრობის პირობებში. ჩვენც მივიღებთ მონაწილეობას და სავარაუდოდ იგეგმება რომ ლოკაციების რაოდენობა 20 წლის შემდგომ როგორია პირობები ეს რაღაცა მხოლოდ მიწის სარგებლობის უფლება გაქვთ, მე როგორ გრძელდება თანამშრომლობა? შემდგომში უკვე ალბათ განისაზღვრება თავიდან ისევ გამოცხადდება აუქციონი და
ისევ მიიღებენ კომპანიები. პატრონობას ასევე თქვენი კომპანია. ჩვენი კომპანია უზრუნველყოფს სრულად მოვლა პატრონობას. ასე მაინტერესებს სხვა რეგიონები, სხვა თვითმმართველი ქალაქები თუ ინტერესებენ, იგივე ბათუმის მხრიდან ხომ არ არის დაინტერესება, ან თქვენ ხომ არ გაქვთ სურვილი ამ მიმართულებით, რომ საქართველოს სხვა რეგიონებიც მოიცავს? ნამდვილად ჩვენი სურვილია სრულიად მოვიცვათ საქართველოს და ამისთვის მზად ვართ, თუმცა ამ ეტაპზე დავტესტავთ ასე ვთქვათ თბილისის მასშტაბით და შემდგომ შესაძლებელია რეგიონებშიც. ვახსენე რომ გადაიდო და ეს კითხვაც დავსვლა რა გახდა გადადების მიზეზი და როდისთვის და იქნება უკვე იფუნქციონირებს ასე ვთქვათ. გადადების მიზეზი ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზების გამო განხორციელდა, იმიტომ რომ მიწისქვეშა კომუნიკაციებში წარმოქმნა გარკვეული სახის სირთულეები, რამაც საჭიროება შექმნა რომ გადაწეულიყო დრო. ივლისის ბოლოს ჩვენ უკვე განვათავსებთ რეტერატებს თბილისის მასშტაბით, უკვე მზად არის ტრანსპორტირებისთვის და ეტაპობრივად განვახორციელებთ მონტაჟს, ტესტირებას და უკვე ექსპლუატაციასაც დავიწყებთ. და ეს იქნება რომელ ლოკაციებზე, რომელ ადგილებზე ძირითადად მაყურებელს რომ განუმარტოთ? ეს არის სრულიად მოცულია, შეიძლება ითქვას თბილისის ყველა უბანი მეტნაკლებად, არის ვაკე, საბურთალო, დიდუბე, ელიავა და ასე შემდეგ. მთელი თბილისის მასშტაბით მოკლედ და მე როგორც ვნახე ჩამონათვალში ასევე იყო ლოკაციები, სადაც ტურისტები განსაკუთრებით ხშირად გადაადგილდება იგივე რაღაცა პეკინის ქუჩა, იყო რიყის პარკი, ლესელიძე და ასე შემდეგ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. იმედი მაქვს დროულად დასრულდება ამ ეტაპზე და აღარ იქნება რაიმე გადადების პრობლემები და ეს პრობლემა ქალაქს ამოეწურება. City Box-ის დირექტორთან ეკატერინე თორდიასთან ერთად საუბრობდით. მადლობა თათიას და მის სტუმარს საინტერესო ინფორმაციებისთვის აუცილებლად დააუკვირდებით შესრულების ვადებს და შესაბამისად ყველა იმ თემატიკას, რომელიც ამ საკითხს უკავშირდება მისი აქტუალობითა და საჭიროებიდან გამომდინარე. საქმიანი დილაში მცირე სარეკლამო პაუზა გვაქვს და სწორედ ტურიზმზე გავაგრძელებთ საუბარს რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. წახნით ბათუმში უნდა გადავინაცვლოთ და ალბათ ყველას გახსოვთ ის ძალიან ლამაზი შენობა და ზოგისთვის არც თუ ისე ლამაზი პრინციპში, რომელიც ტექნოლოგიური უნივერსიტეტისათვის აშენდა. მოგვიანებით მან ძალიან ბევრჯერ შეიცვალა პატრონიც და ბევრჯერ შეიცვალა დანიშნულებაც. მათ შორის ერთ-ერთი გადაწყვეტილებით სახელმწიფო ქონების მართვის სააგენტომ შეპესე ბათუმი თაუერსზე ის გაასხვისა იმ პირობით, რომ იქ გაკეთდებოდა სასტუმრო. ირკვევა, რომ არც სასტუმროს გაკეთებას უნდა ველოდოთ ამ შენობაში და აღმოჩნდა, რომ აქ ფართები იყიდება საცხოვრებელი ბინებისათვის. მოკლედ, რა ხდება ბათუმი თაუერსში, რომელიც ბულვარზე მდებარეობს, რა დანიშნულებით სხვისდება იქ ფართები და რას უნდა ველოდოთ სულ ცოტა ხანში იქ რა დაგხვდება, თუ კი საზაფხულოდ ჩავალთ დასასვენებლად, ნახოთ პატარა სიუჟეტი.
ბათუმი თაუერში, რომელიც რამდენიმე წლის წინ ბათუმის ტექნოლოგიური უნივერსიტეტის შენობა უნდა ყოფილიყო, სხვადასხვა სახის კომერციული ფართები გაიყიდება. როგორც კომპანიაში დაგვიდასტურეს, მათ შორის განთავსდება მაღალი კლასის საცხოვრებელი რეზიდენციებიც. გამომდინარე იქიდან, რომ მაღლივი შენობა არ აკმაყოფილებდა სასტუმროსთვის შესაბამის უსაფრთხოების მოთხოვნებს, ლე მერიდიანის სახელწოდების უმაღლესი სტანდარტების მქონე სასტუმროს მის გვერდით მდებარე შენობა შეითავსებს. მაღლივ შენობაში კი მომსახურე პერსონალის საცხოვრებელი ადგილი, მაღაზიები და საცურაო აუზი განთავსდება. მეორე შენობა შეითავსა ძირითადად სასტუმროს ფუნქცია. პირველ შენობასთან მიმართებაში, ძირითად შენობასთან მიმართებაში სასტუმროს გარკვეული ნაწილი განთავსდება, ოღონდ არა ნომრების, განთავსდება იქ ქვევით ტექნიკური სართულები, რომელიც სასტუმროს მოემსახურება, ასევე სტაფის საცხოვრებლები, ასევე პარკინგის ნაწილს დაეთმობა რაღაცა ტერიტორია, ზედა სართულზე გაკეთდება ბასეინი და ასევე იქნება თვითონ იმ კოშკში რეზიდენციები, რომელიც გაიყიდება, მაღალი კლასის რეზიდენციები, რომელიც გაიყიდება ზუსტად ისე, როგორც ჰილტონს აქვს ეს. როგორც კომპანიაში საქმის კურსთან საუბრისას განაცხადეს, პროექტის დასრულება დათქმულ ვადაში 2019 წლის ზაფხულში მოხდება. მისი ჯამური ღირებულება კი დაახლოებით $30 მილიონი იქნება. სასტუმროსთან დადებულია, რა თქმა უნდა, კონტრაქტი ამის მიხედვით კეთდება მან ფიანთ ეს სამუშაოები, ანუ მაგას ჩვენი ინიციატივით არ ვაკეთებთ, ეს დაკონტრაქტებულია თავიდანვე 2016 წელს დაიდო ეს კონტრაქტი, არის დაკონტრაქტებული 30 წლით შემოდის მართვაში ლე მერიდიანის სასტუმრო, ფრანგული ბრენდი, რომელიც არის მერიოტის ბრენდის ქვეშ გაერთიანებული და მოქცეული სასტუმრო ოპერატორი და მინდა გითხრათ, რომ კლასით ეს სასტუმრო არის ყველაზე უფრო მაღალი კლასის, ვიდრე დღეს ამ წუთას ბათუმში. კომპანიამ პრივატიზაციისთვის $25 მილიონი გადაიხადა, თუმცა ვადის დარღვევით, რის გამოც ნასყიდობის ხელშეკრულების პირობების თანახმად, ბათუმი თაუერს შესაბამისი პირგასამტეხლო დაეკისრა $1 მილიონი ოდენობით, რომელიც ამჟამად სრულად დაფარულია. შესაბამისად, კიდევ ერთი უმაღლესი დონის სასტუმრო ბათუმს 2019 წლის ზაფხულისთვის შეემატება. თბილისი კი ტურიზმის ინდუსტრიის ინოვაციების ყოველწლიურ მსოფლიო ფორუმს Welcome Challenge-ს უმასპინძლობს, რომელიც ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მხარდაჭერით ჩატარდება. ღონისძიებასთან დაკავშირებით პრეზენტაცია უკვე შედგა, დაიგეგმა თავად ღონისძიება და დაწყებულია უკვე სამზად ისიც. ამ შეხვედრას როგორც მთავრობის, ისე კერძო სექტორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ფორუმზე უფრო დეტალურად ახლა მარიამ ადამია ისაუბრებს. Welcome Challenge ეს მასპინძლობისა და ტურიზმის ინდუსტრიის ინოვაციების ყოველწლიური მსოფლიო ფორუმი და ინვესტორ სტარტაპების დამაკავშირებელი ღონისძიება, რომელიც საქართველოში კონკრეტულად სტუმარ მასპინძლობისა და ტურიზმის ინდუსტრიის სტარტაპებით იქნება წარმოდგენილი. შესაბამისად, საქართველო კიდევ ერთხელ გაჩნდება მსოფლიო რუკაზე, როგორც ტურიზმის სტარტაპებისათვის მნიშვნელოვანი ადგილი. აქედან გამომდინარე, მთავრობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ პროექტი ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში დაფინანსებულიყო. ჟურნალისტებთან საუბრისას კი ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა გიორგი ჩეკოვაძემ განაცხადა, რომ ფორუმის ჩატარებაზე მთავრობის მხრიდან მხარდაჭერა განსაზღვრულია 400,000 ლარის ოდენობით. ეს ღონისძიება, რომელიც სოფლიოში ტარდება სტარტაპების და ინოვაციების კუთხით, საქართველოში წარმოდგენილი იქნება კონკრეტულად სტუმართ მასპინძლობის და ტურიზმის ინდუსტრიის სტარტაპებით. შესაბამისად, საქართველო კიდევ ერთხელ გაჩნდება მსოფლიო რუკაზე, როგორც ტურიზმის სტარტაპებისათვის მნიშვნელოვანი ადგილი ამ შემთხვევაში და ამ მნიშვნელობიდან გამომდინარე, მთავრობა მიიღო გადაწყვეტილება, რომ პროექტი დაფინანსებული ყოფილიყო ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში. ფორუმი დარგის საუკეთესო ინოვაციურ სტარტაპებს, ინდუსტრიის წამყვან ექსპერტებს, მსხვილი საერთაშორისო კორპორაციებისა და ფინანსური კომპანიების წარმომადგენლებს აერთიანებს, რომლებიც ახალ საინვესტიციო შესაძლებლობებს ეძებენ. როგორც უკვე აღვნიშნე, ფორუმი მთელს მსოფლიოში ტარდება, თუმცა უცხოელ პარტნიორებსა და ჩვენს მთავრობასთან შეთანხმების თანახმად ფინალი მუდმივად საქართველოში გაიმართება. ყოველ შემთხვევაში უახლოეს წლებში ასეა დაგეგმილი. რაც შეეხება შეფასებებს, როგორც ტურიზმის სფეროში მოღვაწე ადამიანები, ასევე სახელმწიფო სექტორის წარმომადგენლები ღონისძიებას დადებითად აფასებენ და ფიქრობენ, რომ მსგავსი ფორუმები ხელს უწყობს საქართველოს ტურისტულ პოზიციონირებას. როგორც წესი, ესეთ ღონისძიებებზე ჩამოდიან ძალიან დიდი და ცნობილი ბრენდის წარმომადგენლები, ხელმძღვანელები
და შესაბამისად უყურებენ თუ რა იდეა დაგენერირდა წლის განმავლობაში, რომელმაც შეუძლია გაზარდოს ერთის მხრივ ეფექტურობა, შეამციროს მეორეს მხრივ ხარჯები და მესამეს მხრივ მოიზიდოს მეტი და მეტი ტურისტი თუ დამსვენებელი სხვადასხვა მიმართულებით და თვითონ სპექტრი ინოვაციების არის ძალიან ფართო, იმიტომ რომ ტურიზმი ეხება როგორც ტრანსპორტს, ასევე რესტორანს და კაფეს, ასევე სასტუმროს. ფორუმის Welcome Challenge-ის მიზანი ერთია, შეირჩეს საუკეთესო სტარტაპი ტურიზმის სფეროში. პროცედურები კი ასეთია. მთელი მსოფლიოს მასშტაბით შეირჩევა პროექტები, გადაირჩევა და უკვე ჩვენს ქვეყანაში მსოფლიოში ცნობილი ექსპერტების ჟიურიში მონაწილეობით შეირჩევა საუკეთესოები. გაიცემა ჯილდოები ექნება საერთაშორისო გაშუქება და რაც მთავარია, ეს ყველაფერი მოხდება ყოველწლიურად. მაშასე 23-26 ოქტომბერს საქართველოში ჩამოვა 65 ქვეყნის წარმომადგენელი და პირველად საქართველო უმასპინძლებს ფინალს ტურიზმის ინდუსტრიაში ინოვაციებთან დაკავშირებით. მადლობა მარიამ ინფორმირებისათვის. ამ თემაზე საუბარს გააგრძელებს მაია სიდამონიძე, ელეონის ბიზნესის სკოლის ტურიზმის centris ხელმძღვანელი, საბა კიკნაძესთან ერთად CBC ჯორჯიას ნახუცნებელთან ერთად, რომელიც სტუდიაში უნდა შემოგვერთებოდა ახლა საქმიანი დილის ეთერში, თუმცა თბილისის ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე, როგორც ხდება ხოლმე, წვიმამ და საცობებმა შეიწირა ჩვენი სტუდიაში ყოფნა და ამიტომ სატელეფონო ჩართვით შემოგვერთება ბატონი საბა. მაია, დილა მშვიდობის, მივესალმები შენ სტუმარს უკვე ასე დისტანციაზე და გითხოვთ ეთერს. დილა მშვიდობის, დიდი მადლობა ანა. დღეს როცა ბუმი არის ფაქტიურად სოფლიოში ინოვაციური სტარტაპების, მათ შორის ტურიზმის ინდუსტრიაში, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი არის ასეთი ტიპის ღონისძიებების მასპინძლობა საქართველოში, თუმცა ჩვენი დღევანდელი სტუმარი, ბატონი საბა კიკნაძე, წარმოადგენს თვით ინიციატორს და ორგანიზატორს ამ ღონისძიების, რომელიც უკვე დეტალებში მოგვიყვება, რატომ არის ეს ასეთი მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნისთვის. ბატონო საბა, მოგესალმებით დილა მშვიდობის. პირველი კითხვა იქნებოდა ის რომ როგორ დაიწყო და ასე ვთქვათ როგორ მოგივიდათ ეს იდეა და ინიციატივა და შემდგომში როგორ გადაწყდა საქართველოში ამ ღონისძიების ჩატარება და რატომ არის ზოგადად მნიშვნელოვანი? გამარჯობა, ბოდიში რომ ვერ მოვასარი ეთერზე ეთერში ჩართვა სტუდიიდან. რატომ არის მნიშვნელოვანი? ბოლოდან დავიწყეთ, უკვე იყო ნათქვამი თქვენს ეთერში რომ ეს კიდევ დამატებითი გზა არის რომ საქართველოს პოზიციონირება მოხდეს და რამოდენიმე წლის შემდეგ საქართველო გახდეს ქვეყანა, სადაც ყოველ წელს მსოფლიოში ჰოსპიტალიტი ინდუსტრიის დამოშობილი საუკეთესო იდეები იკრისტავს და მათ შორის საუკეთესო გამოვლენ. ეს უკვე დიდი შესაძლებლობა როგორც ქართველი ინვესტორებისთვის, საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ არბიტრაჟზე განახორციელოს პროექტების ნაწილი და თავისთავად ეს დავით საინტერესო. რაც შეეხება საერთოდ წარმოიშვა, რამოდენიმე წელია, ბოლო 3 წელია მე და ჩემი ბიზნეს პარტნიორი დილა ვაკეთებ Creative Business Cups, რომელიც არის კრეატიული იდეების და ბიზნეს სტარტაპების საერთაშორისო ასევე შეჯიბრი, რომლის ფინალი ტარდება დანიაში. და ამ პროექტებზე მუშაობამ დაგვანახა ის, რომ სავსებით შესაძლებელია ასე ვთქვათ განსაკუთრებული ყურადღება მიეპყრას ჰოსპიტალიტი ინდუსტრიის. ამას იმანაში უწოხელი რომ მე თვითონ ამ სფეროდან ავარ და როგორც კი ესაზრი გაუწიარეთ ჩვენს უცხოელ პარტნიორებს და არა მარტო უცხოელ პარტნიორებს, აღმოაჩინეთ რომ რეალურად ამ სფეროში სხვაგან არსად არაფერი ესეთი განსაკუთრებული არ ხდება და ყველა მე ძალიან დიდი ენთუზიაზმი დაიტაცა და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას რომ რაღაცა დიდი სინერგია მოხდა სხვადასხვა ქვეყნების კრეატივ ბიზნეს კაპის ნაციონალურ პარტნიორებსა და სხვა ექსპერტებს შორის და დავიწყეთ ამის კეთება საქართველოში და ამ დროს საქართველოს დარგამ გამოხატა განსაკუთრებული ყურადღება და ინტერესი ამის მიმართ, რაც ჩვენთვის გასაგები და ძალიან საცხოვრებელია და ესე დაიწყო ეს ყველაფერი. რამდენად ხელსაყრელი პლატფორმა ეს ასევე ქართული სტარტაპებისთვის, რომლებიც დღეს ამ სფეროში არსებობენ ან აპირებენ თუნდაც არსებობას? ნუ აი ჩავთვალოთ ჩვენს მოედანზე თამაშობს. ანუ რეალურად შეუძლიათ თუ არა მათ უკვე დარეგისტრირდნენ და მონაწილეობა მიიღონ? გასაკვირველია თუ იმაში ნებისმიერ ვიეტნამელი იქნება ეს თუ ქართველი და ბრაზილიელი ნებისმიერ მომენტში შეუძლია დარეგისტრირდეს, მაგრამ ქართველებისთვის განსაკუთრებით
საინტერესო ის არის, რომ გარდა იმისა, რომ წელს შეიძლება ვინმე არ დარეგისტრდეს, მათ ექნება საშუალება მოვიდნენ ამ ფორუმის სრულობისას თვალი ადევნონ, ნახონ რა დონეზეა, ასე ვთქვათ, ინოვაციური აზროვნა და ნახონ სხვა პროექტები, მიიღონ გამოცდილება და ასე შემდეგ. კარგია, ძალიან კარგია წარმოიდგინეთ, რომ ფეხბურთის ჩემპიონატი სულ ქვეყანაში ტარდებოდეს საქართველოს ფინალში. და ფორუმის მსვლელობის პროცესში თუ არის მაგალითად გამარჯვებულების, ასე ვთქვათ, გამოვლინების შესაძლებლობები და დაჯილდოება, ან თუნდაც ინვესტორების შოვნა მათთვის. რასაკვირველია, ეს ფორუმი რამოდენიმე დღე გრძელდება, 3 დღე გრძელდება. ეს არის კონფერენცია და ინოვაციური, ასე ვთქვათ, кейსების განხილვა და ცნობილი სპიკერები იქნებიან. შემდეგ იქნება ბუტკემპი, ანუ ტრეინინგი, მონაწილე სტარტაპებისთვის წინასწარი მომზადება, ასე უდნავ შემზადება იქ ვერაფერს ვერ შეცვლი განსაკუთრებით, მაგრამ ამზადებ ვიდრე 3 წუთში უნდა ჩაედიო შემდეგ ყოველი გამოცვლელი. ბოლოს დღეს არის შეჯიბრი და ბოლო 2 დღეს და ფინალი, რომლის შემდეგაც ფინალურ ცხადდება გამარჯვებულები და მას გადაეცემა ფულადი და არაფულადი პრიზები. ბატონო საბა, მაყურებელს ალბათ კითხვა გაუჩნდება ბევრს, სად შეიძლება უფრო მეტი ინფორმაცია გაიგონ ამ ფორუმის შესახებ, თუნდაც რომ ან მონაწილეობა მიიღონ და აესწრონ, თუნდაც თავიანთი სტარტაპი წარადგინონ. იცით რა არის, ძალიან მალე ჩვენს ვებგვერდზე დაიდება, უბრალოდ განსაკუთრებულ ვებგვერდზე welcome-challenge.com-ზე სრული ინფორმაცია, ეხლა ენების პროცესია, თუმცა ეს ინფორმაცია, რასაც მეფენესე, მოკლედ მოგახსენებთ, უკვე არის ასახული, ეს საიტი არის ინგლისურ ენაზე, ინგლისური თუნდაც არ ეხება, შეუძლია დაგვირეკოს, მაგრამ მინდა ხაზგასმითაც და კონკურსი არის საერთაშორისო და მხოლოდ ინგლისურ ენაზე მოხდება როგორც პროექტების მიღება, მათი განხილვა და იქნება თუ არა იქ დასწრება ფასიანი. მონაწილეებისთვის ეს არის უფასო, ქართველი მონაწილეებისთვისაც მით უმეტეს ბუნებრივია. უცხოელი მონაწილეებისთვის გადარჩეული 30 პროექტისთვისაც ასევე არის ასევე უფასოა, რაც ეხება დამსწრეებს, შეიძლება მათთვის რაღაცა სიმბოლური შემოღებული, რათა არ შექმნათ ზედმეტი წნევა გარემოზე. და თქვენი აზრით პროგნოზი რა არის? ანუ რამდენი დელეგატი შეიძლება საქართველოში ჩამოვიდეს ამ ფორუმის ფარგლებში? ჩვენ თვითონ ვარეგულირებთ ამას და მიგვაჩნია, რომ ოპტიმალური ზომა, რომელიც 2 დღიან, 3 დღიან ფორუმს აქვს, ეს არის 30 სტარტაპი, რომელსაც შეიძლება 40-45 მონაწილე მოყვეს. და ადგილობრივი 5 სტარტაპი, 10 ან რეგიონალური. და საერთაშორისო სპიკერები და ჩამოსული ჟიურის წევრების საერთო რაოდენობა 15-20 იქნება. დიდი მადლობა ბატონო საბა, მართალია ეთერში ვერ მობზანდით, მაგრამ მადლობა რომ ტელეფონით ჩაგვერთეთ და მადლობა იმ დეტალებისთვის, რომელიც გაგვიზიარეთ. ნამდვილად მნიშვნელოვანი ფორუმი იქნება ჩვენი სტარტაპებისთვის საქართველოში. დენ იქნა რომ საბოკიკნა და ტელეფონით ჩაგვერთო პირველი სეზონიდან ბოლოს მოაღწია საცობებიდან გამომდინარე. მშვიდობიან მგზავრობას ვისურვებთ დღეს ყველას და რა თქმა უნდა დანიშნულების ადგილზე დროულად მისვლას იმ ამინდიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა თბილისის ინფრასტრუქტურიდან გამომდინარე, რომელიც ზოგადად გზებზე ექნება ხოლმე. ბეკა ბაციკაძე აქ არის. მოვიდა. არა, დიდი ხანია მოვიდა. შესაძლოა დრო გათვალა, შე გადმოცურავ. კარგია, საქმის კურსამდე როგორ მივცურავთ? საქმის კურსამდე მივცურავთ ნელა მშვიდობით. დღეს საკმაოდ საინტერესო ინტერვიუ გვაქვს საბერძნეთში საქართველოს ელჩთან, რომელიც საუბრობს ქვეყნის განვითარების გზაზე, რაც საბერძნეთმა გაიარა ეკონომიკური კრიზისის შემდეგ, ქართულ და ბერძნულ სავაჭრო ურთიერთობებზე და იმაზე, თუ როგორ შეგვიძლია ქართველებს ვიცხოვროთ საბერძნეთში ლეგალურად და ვიმუშაოთ შესაბამისად. ასევე საქართველოში ელექტროენერგიის შესაძლოა ბლოკჩეინის დახმარებით ივაჭრონ. საინტერესო სტუმარი გვეყოლება, უპასუხებს საქმის კურსის კითხვებს ბატონო გიორგი აბრამიშვილი, რომელიც აი ამ ტექნოლოგიასთან ერთად რაღაც სიახლეებზეც მოგვიყვება, რომელსაც მისი ასოციაცია ამზადებს. კიდევ მიმდინარე თემები ეკონომიკიდან და ბიზნესიდან ნახოთ, იმედია რომ წვიმა ისეთ მოვლენებს არ გამოიწევს თბილისში, რომ აი ამ თემებს არ შეექმნებათ პრობლემა და სტუდიაში მარტივად მოვლენოთ, ნახოთ ვიდეო ანონსს და დაგებრუნდებით რამდენიმე წამში.
ჩვენი ამოცანაც არის, რაც შეიძლება მეტი ლეგალური გადასახადების გადახვდელი საქართველოს მოქალაქე იყოს საბერძნეთში. თუ გაინტერესებთ, როგორ იცხოვროთ ლეგალურად საბერძნეთში, ისიც უნდა გაიგოთ, როგორ გაიარა ამ ქვეყანამ ეკონომიკური კრიზისის ყველაზე მძიმე ეტაპი და რა მიმართულებით ვითარდება საქართველოსა და საბერძნეთს შორის სავაჭრო ურთიერთობები. ყველა კითხვაზე პასუხი ათენიდან. დაელოდეთ სალომე მეცხვარიშვილის ინტერვიუს საბერძნეთში საქართველოს ელჩთან. საქართველოში ელექტროენერგიის შესაძლოა ბლოკჩეინის დახმარებით ივაჭრონ. განახლებადი ენერგიების ასოციაცია იკვლევს, როგორ გამოიყენონ ენერგეტიკაში ბლოკჩეინ ტექნოლოგიები. საქმის კურსის კითხვებს ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი გიორგი აბრამიშვილი უპასუხებს. სრულად საქმის კურსის 3 საათიან გამოშვებას წინ ქალების ნარატივია განცალაღიძესთან ერთად 11 საათი და საღამოს შემოჯამებელ ეთერზე. წვიმის ხმას ვაკონტროლებთ ისევ წვიმს, მაგრამ დღის განმავლობაში როგორც გარემოს ეროვნული სააგენტო იტყობინება 27 გრადუსამდე სითბო მაინც იქნება, თუმცა იწვიმებს ხოლმე მთელი დღის განმავლობაში. იმედია რომ მალე დადგება ზაფხული. ისეთი ამიდები როგორც ზაფხულში საკმაოდ დიდი ნალექი იყო, ანუ ხო, ამაზე ვისაუბრეთ და იმედია რომ ხო პრობლემებიც აღარ იქნება ამ მიმართულებით. მოკლედ მშვიდობია ბედნიერ წარმატებულ დღეს გისურვებთ. ხვალ დილის 8-ზე შეხვდებით პირველ ეთერში. მე 15 საათამდე გემშვიდობებით დროებით.